ოპოზიციის პროტესტი და საარჩევნო სისტემის ცვლილების მოთხოვნა პარლამენტის პიკეტირების ფონზე. რაც გულისხმობს ქართული ოცნება პოლიტიკური დიალოგის შეთავაზებაში, როცა საარჩევნო მოდელის გადახედვის თემას დახურულად აცხადებს. პარლამენტის ვიცე-სპიკერი გიორგი კახიანი მთავარი თემის შესახებ. პროპორციული მაჟორიტარული თუ შერეული, რატომ არის სისტემა ყველა დროის ყველაზე სადავო საკითხი ქართულ პოლიტიკაში? ზვიად აბაშიძის საავტორო ხედვა. საღამომშვიდობის ეს თავისუფალი ხედვა, მე გიორგი გვიმრაძე გახლავართ. ჩემთან ერთად დღეს ამ გადაცემას წარუძღვებიან სანდრო ცაგარელი და ბაქარ ბერეკაშვილი. საღამომშვიდობის მეგობრებო. პირველი ცხადია დავიწყებთ მიმდინარე პროცესით და პრინციპში დღევანდელ გადაცემას მთლიანად მივუძღვნით ამ საკითხს. დღეს და გუშინ გრძელდება საპროტესტო აქციები პარლამენტის შენობასთან. ჩვენი ჟურნალისტი ნოდარ ჩაჩუა ამ დღეების განმავლობაში აშუქებდა ამ მოვლენებს, ის ახლაც იქ არის. ნოდარ, საღამომშვიდობის. რომ გვითხრა უპირველეს ყოვლისა, რომ ამ წუთისთვის რა მდგომარეობა პარლამენტის შენობასთან და მოკლედ რომ შევახსენოთ მაყურებელს დღეს განვითარებული მოვლენები, პრინციპში რა მოხდა და როგორ განვითარდა დღევანდელი დღე. ნოდარ, გესმის ჩვენი? დიახ, საპროტესტო აქცია რუსთაველის გამზირზე უკვე დასრულებულია. აქ ამ წუთებში დასუფთავების სამსახურის წარმომადგენლები ასუფთავებენ ტერიტორიას და აქციის მონაწილეებმა უკვე დატოვეს რუსთაველის გამზირი. რაც შეეხება თავად სამომავლო გეგმების შესახებ აქციის ბოლოს, ისაუბრა როგორც აქციის ორგანიზატორმა, ასევე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა თინა ბოკუჩავამ და მან განაცხადა, რომ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები ლეიბოლისტური პარტიის ოფისში შეთანხმდნენ იმაზე, რომ 28 ნოემბერს საქართველოს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია და რუსთაველის გამზირი ისევ მოვლენათა მთავარი ეპიცენტრი იქნება, ვინაიდან ოპოზიცია და ასევე მოძრაობა შეცვალესა და სხვადასხვა მოძრაობის წარმომადგენლები ისევ საკანონმდებლო ორგანოს პიკეტირებას აპირებენ. მანამდე კი ისინი ამბობენ, რომ სირცხვილის დერეფნებს მოუწყობენ ქართული ოცნების დეპუტატებს, ქართული ოცნების წარმომადგენლებს და ასე გამოხატავენ საკუთარ პროტესტს და დააფიქსირებენ საკუთარ მოთხოვნებს. რაც შეეხება დღევანდელ საპროტესტო აქციას, ის დღის 7 საათზე დაიწყო და თავისუფალი მიკროფონის რეჟიმში მიდიოდა აქ პროტესტი რუსთაველის გამზირზე. გამოდიოდნენ ჩვეულებრივი სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, ყველას ჰქონდა შესაძლებლობა აქ შეკრებილი მოქალაქეებისთვის მიემართათ და საკუთარი მოსაზრება და საკუთარი პროტესტი დაეფიქსირებინათ. აქ შეკრებილი გამომსვლელები ძირითადად აჟღერებდნენ იმ ერთადერთ მოთხოვნას, რომელსაც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში აჟღერებს ოპოზიცია ვადამდელი საპარლამენტო პროპორციული არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით და ასევე გამოთქვავდნენ პროტესტს გუშინდელ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ განხორციელებულ ოპერაციასთან დაკავშირებითაც. დღეს საკმაოდ ბევრი გამომსვლელი გამოვიდა, მათ შორის იყვნენ აქციის ორგანიზატორებიც, რომლებმაც განაცხადეს, რომ ხვალ საქართველოს პარლამენტში, უпростоრად მიაწოდეს ინფორმაცია აქ შეკრებილ მოქალაქეებს იმასთან დაკავშირებით, რომ ხვალ საქართველოს პარლამენტში არანაირი ღონისძიება, არც კომიტეტის სხდომა, არც სხვა აქტივობა აღარ გაიმართება და როგორც ისინი აცხადებენ, ეს არის სწორედ იმ ადამიანების დამსახურება, რომლებიც პროტესტს გამოხატავენ უკვე ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში და აფიქსირებენ საკუთარ მოთხოვნებს. ასე მიმდინარეობდა საპროტესტო აქცია დღეს რუსთაველის გამზირზე, რაც შეეხება ქალაქის მთავარი გამზირი ახლაც და აქციის მიმდინარეობისაცაც იყო გახსნილი. ადამიანების რაოდენობა იყო ბევრად უფრო ცოტა ვიდრე გუშინ, ხოლო მიმდებარე ტერიტორიები, ეს არის ჭიჭინაძის, ჩიტაძისა და ზუბალაშვილების ქუჩა, ანუ პარლამენტის მიმდებარე ქუჩებზე კვლავ რჩება შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები და მათ გადაკეტილი აქვთ აღნიშნული ქუჩები და იქ მოძრაობა ამ დრომდე არ არის აღდგენილი. თავად რუსთაველის გამზირზე კი, როგორც უკვე გითხარით, აქციის არც ერთი მონაწილე აღარ რჩება. აქ ამ დროისთვის არის მხოლოდ და მხოლოდ საპროტესტო ატრიბუტიკა და ასევე როგორც უკვე გითხარით, ხუთშაბათს დილიდან ოპოზიციის წარმომადგენლებმა ისევ დაანონსეს შეკრება რუსთაველზე და პიკეტირება საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს.
მადლობა ნოდარ, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა, გვერდებოდა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან, სადაც დღესაც გაიმართა ოპოზიციის საპროტესტო აქცია. მეგობრებო, მას შემდეგ რაც პარლამენტში ვერ მოხერხდა საკონსტიტუციო ცვლილებათა პაკეტის გატანა, ასე ვთქვათ, ჩვენ ეთერში არ ყოფილვართ, ამიტომ ამ საკითხზე არ გვიმსჯელია და ამდენად ცოტა შორიდან მომიწევს საკითხის დაწყება. სანდრო, რამდენად მოელოდი იმას, რამდენად იყო ამის მოლოდინი, რომ შესაძლებელი იყო, თუ არ ჩავთვლით თავად კენჭისყრის დღეს და იმ წინა დღეს მანამდე პერიოდიდან გამომდინარე, ის რომ საკითხი ვერ გავიდოდა პარლამენტში. გულწრფელად რო გითხრა, კენჭისყრას პირდაპირ ეთერში უყურებდი და როცა 101 ხმა დაიწერა, მე მგონა რომ რაღაცა მეშლებოდა, ანუ რაღაცა რეგისტრაციის, ხელახალი რეგისტრაციის კენჭისყრა იყო ან რაღაცა ასეთი. იმიტომ რომ გახსოვს რომ რამდენიმე კვირის წინ ჩვენ ყავდა ირეკლი კობახიძე სტუმრად, რამდენიმე დღით ადრე, რომელთანაც იდეაში 2020 წლის არჩევნებს თითქმის არ შევხვევდივართ იმ კუთხით, რომ საუბარი ქონდა, რომ იქნებ 2024 წლის არჩევნებზეც რაღაცა ცვლილებები მომხდარიყო. ანუ ერთგვარად ეს თემა გვეგონა რომ გადადებული იყო, უკვე წარსულში ქონდა მოტოვებული. ნუ მართალი რო გითხრათ, ძალიან იმედგაცრუებული ვარ იმით, რაც მოხდა. იმიტომ რომ მეგონა რომ ეს გადაწყვეტილება უკვე იყო, ანუ მეგონა რომ პოლიტიკური კლასი ძალიანად შეთანხმებული იყო ამაზე და ეს რაღაცა ჩვენი 30 წლის ისტორიის ერთი დიდი თავი მოთავებული ქონდა. მაგრამ ნუ როგორც ჩანს, ისტორია გრძელდება ამ პარაგრაფში, ამ თავში, სადაც კიდე ბევრი საინტერესო რაღაცა გველის. არ ვიცი, იცი, ბევრი სხვადასხვა ახსნა შეიძლება ქონდეს ამას, თუმცა აშკარა ჩემთვის რომ ხო, თუ მართლა მიჭირს რაღაცა ახსნის მოძებნა. გარდა იმისა, რომ მგონია, რომ ძალიან სამწუხაროა ისაც მოხდა. ამის არ თქმაც მართალი გითხრა, შემიძლია მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ვცდილობთ, რომ წინასწარ სტომარს არ შევქმნათ განწყობა, ამიტომ მესმის. მოდი მაშინ ესეთ საკითხზე გადავიდეთ, ბაქარ. იმ დღიდან მოყოლებული საკმაოდ ხშირად და მანამდეც ისმოდა ეს შეფასება რეალობის, მაგრამ აი ამ ორ საკითხზე მინდა ვისაუბრო. რომ ორი შეფასება, რომელიც უფრო ესე ვთქვათ პოლიტიკური მეცნიერების კონტექსტიდან საინტერესო იქნება რომ განვიხილოთ, გულისხმობ ორი ასეთ კატეგორიას, რომელიც გულისხმობს თავის თავში პოლიტიკურ კრიზისს და დობის კრიზისს. რამდენად შეგვიძლია ვისაუბროთ კენჭისყრაზე საკონსტიტუციო ცვლილებათა პაკეტის ჩავარდნის შემდეგ დამდგარ პოლიტიკურ კრიზისზე ან დობის კრიზისზე რითი შეიძლება ხასიათდებოდეს, თქვათ, რეალურად სამეცნიერო გადმოსახედიდან და არა თქვათ პოლიტიკური პოზიციიდან, პოლიტიკური კრიზისი და გვაქვს თუ არა სახეზე. ნუ საერთოდ ზოგადად გლობალურად პოლიტიკური ინსტიტუტების მიმართ უნდობლობა არის და საერთოდ პოლიტიკური კრიზისის პრაქტიკა ყალიბდება მსოფლიოში, მაგრამ ეხლა საქართველოში რაც ხდება, ესე იგი ეს პოლიტიკური კრიზისი, ანუ აქ საქმე გვაქვს, რასთან პოლიტიკური კრიზისი შეიძლება ყალიბდებოდეს იმ გაგებით, რომ თქვათ სახელმწიფოს პოლიტიკური ინსტიტუტებს ხელი ეშლება ფუნქციონირებაში. ეს კიდევ უფრო გააღრმავებს კრიზისს. ანუ თქვათ საქართველოში ცხადია ინსტიტუტებს აქვს დობის პრობლემა, მაგრამ ეს ასე ვთქვათ ტენდენცია უნდობლობა რაღაც ასე ვთქვათ ინსტიტუტებს ხდება ყველგან, მაგრამ პოლიტიკური კრიზისი კიდევ უფრო ღრმავდება, როდესაც ინსტიტუტები ვერ ფუნქციონირებენ, ხო? ამიტომ ის რაც ხდება საქართველოში. ხო, ამ ასე ვთქვათ ცვლილებების შედეგად რა ასე ვთქვათ საპროტესტო ტალღაც წამოვიდა. ეს არის ის, რომ სახელმწიფო ამ შემთხვევაში დგას სერიოზული გამოწვევის წინაშე, იმიტომ რომ სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს სოციალური წესრიგი და სამოქალაქო მშვიდობა. ხო, ეს სახელმწიფოს უმთავრესობა ესა სოციალური სტაბილურობის, სოციალური მშვიდობის შენარჩუნება, ხო? ამიტომ თუ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს ამას, პოლიტიკური კრიზისი და ყველანაირი ასე ვთქვათ კრიზისი შემდეგ არის გარდაუვალი, იმიტომ პოლიტიკური კრიზისი არ არის ასე ვთქვათ რაღაცა ასე ვთქვათ პრაქტიკა, სადაც მხოლოდ ერთი მხარე არის მონაწილე.
ნაწილი. პოლიტიკური კრიზისი აუცილებლად ქმნის სხვა პოლიტიკური აქტორებიც. და მათ შორის როდესაც თქვა ოპოზიცია საუბრობს პოლიტიკურ კრიზისზე, თქვა, ხო? მისი ასე ვთქვა როლიც ამ კრიზისში არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის ცდილობს ასე ვთქვა სახელმწიფო ინსტიტუტებს ხელი შეუშალოს ფუნქციონირებაში. ეხლა ნდობა რაც შეეხება, ნდობა საერთოდ იზომება არჩევნებით, ხო? ეხლა ამ წუთში თქვა რაღაცა საპროტესტო ტალღის მაჩვენებლით ვერ გავზომავთ ნდობის მაჩვენებლით. ნდობას გავზომავთ არჩევს თუ არა საქართველოს მოქალაქეები ამა თუ იმ პარტიას. ხო, ანუ რეალურად ჩვენ გვაქვს რომ პოლიტიკური აქტორი ერთი მხარე ამ პოლიტიკური პროცესის, ანუ ოპოზიციური მხარე ცდილობს რეალობა არა მხოლოდ წარმოაჩინოს როგორც პოლიტიკური კრიზისი, არამედ ცდილობს რეალურად შექმნას ეს პოლიტიკური კრიზისი იმ თავისი თქვათ აი ამ საპროტესტო ქმედებებით, რადგან პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ის რესურსი იმისა, რომ საკუთარ ამოცანას მიაღწიოს, იქ საპარლამენტო სივრცეში თითქმის აღარ არსებობს, ხო? ასე გამოვიდა საბოლოო ჯამში, ხო? ხა ეს ამოცანა რამდენად კარგია, არ არის კარგი ამ შემთხვევაში ამას არ ვაფასებთ. მთლიანობაში საუბარია იმაზე, რომ პოლიტიკურმა პროცესმა კიდევ ერთხელ გადაინაცვლა ქუჩაში, კიდევ ერთხელ დატოვა დისკუსიის სივრცე და შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული თვალსაზრისით თითქოს ამოიწურა გარკვეული კონსენსუსის პარტიებს შორის, პოლიტიკური ჯგუფებს შორის კონსენსუსის მიღწევის შესაძლებლობა. და მაგ ერთი რაღაცა მნიშვნელოვანი ბოდიშკი, რომ იმიტომ პოლიტიკას ჭირდება რაციონალიზაცია, ხო და ქუჩა არ არის რაციონალური აზროვნების ადგილი. და ეს კიდევ უფრო გააღრმავებს, ასე ვთქვათ, რაღაც ამ პოლიტიკურ დაძაბულობას რა და ამიტომ და ეს და ცხადია ის ადგილი რომელიც არ არის აზროვნების ადგილი ასე ვთქვათ მიტინგი ხო ამაში თავის პასუხისგებლობა აქვს ასე ვთქვათ ოპოზიციასაც ხო კი ბატონო ცხადია მოდით მეგობრებო მე მგონი გადავიდეთ სტუმრის ბლოგზე იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი საკითხი გვაქვს განსახილველი მათ შორის სტუმართან როგორც იცით ჩვენი დღევანდელი სტუმარი იქნება პარლამენტის ახლად არჩეული ვიცე-სპიკერი გიორგი კახიანი დაგველოდეთ მცირე ვიდეო ჭრის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. სახელმწიფო ვალდებულიც არის რომ უზრუნველყოს ასე ვთქვათ აზრის გამოხატვის თავისუფლება განურჩევლად იმისა თუ რა ფორმით კეთდება ეს ერთადერთი პირობა არსებობს მხოლოდ ამ შემთხვევაში და ეს პირობა არის ის რომ კანონი არ უნდა დაირღვეს თუ კანონი დაირღვევა და პარლამენტის ფუნქციონირებას რაიმე სახით ხელი შეეშლება ბუნებრივია შესაბამისი რეაგირება მოხდება სახელმწიფოს მხრიდან საზოგადოება საკმაოდ შვენივრად აკეთებს შეფასებებს და დასკვნებს ახლა ჩვენ გავიარეთ ის პერიოდი, როდესაც რუსთაველზე კარვები იყო, დადგმული კასრები და კასრებში დანთებული ცეცხლი, სიმართლე გითხრათ, ეს არავისთვის არ შეიძლება იყოს მოსაწონი, ამაზე ესე ვთქვათ, ძნელად მისახვედრი ეს არ არის, ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ ამ გზას არ აიჩენს ჩვენი ოპოზიცია. ბრუნდებით ეთერში, როგორც უკვე გითხარით, ჩვენი სტუმარია პარლამენტის ვიცე-სპიკერი გიორგი კახიანი. საღამომშვიდობის ბატონ გიორგი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ასე დროს განსაკუთრებით საინტერესოა ხოლმე მართველი გუნდის პასუხები იმ გამოწვევებზე, იმ პრობლემებზე, რომელიც და იმ საკითხზე და პრობლემაზე, რომელიც შეიქმნა სულ ახლახანს 2 კვირის წინ, პრინციპში 2 კვირაც არ არის ჯერ გასული. ისე პირველი საუბარი სურს დავიწყოთ იმით, რომ დღეს სად ვართ ქართული ოცნების გადმოსახედიდან იმ განცხადებასთან მიმართებაში, რომელიც 24 ივნისს გაკეთდა პარტიის თავმჯდომარის მიერ და ამ შემთხვევაში კონკრეტული ელემენტები მინდა ამ განცხადების გავიხსენო. სადაც საუბარი იყო გადაწყვეტილების მოტივაციაზე, ასე ვთქვათ, ხო? რამ განაპირობა ის გადაწყვეტილება 24 ივნისს, რაც გაჟღერდა სრულად პროპორციულზე, უბარიერო სისტემაზე და უბლოკო სისტემაზე გადასვლასთან დაკავშირებით. პირველი და უპირველეს მიზეზად იყო დასახელებული საზოგადოების და განსაკუთრებით ახალგაზრდობის სურვილი და მზაობა აქტიურად ჩაერთოს ქვეყნის მართვასა და საკუთარ თავზე აიღოს პასუხისგებლობა, ასეთ იყო ბატონ ბიძინა ივანიშვილის განცხადებაში მოყვანილი მიზეზი და მეორე მიზეზი, რომელიც ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანია და საინტერესოა ჩემი აზრით, არის ის, რომ მზარდი გლობალური და ლოკალური ხათის პოლიტიკური და ეკონომიკური გამოწვევები რომლის წინაშეც დგას ჩვენი ქვეყანა და რომელთანაც გამკლავება სულ უფრო ხშირად დასჭირდება ფართო საზოგადოებრივ და
იწვევდა პოლიტიკური კონსენსუსი, ერთიანობა და პასუხისგებლობის გაზიარება, რაც მხოლოდ მაქსიმალურად პლურალისტურ გარემოშია შესაძლებელი. ეს იყო განცხადებების ის ჩემთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელზეც გაკეთდა აქცენტი მაშინ და ეს იყო წარმოდგენილი როგორც რეალობა, რომელშიც აუცილებელია პოლიტიკური ჯგუფი იყოს ადეკვატური ქვეყნის წინაშე მდგარი გამოწვევებისა და რაც თავარია ეს მოდის საზოგადოების მაჯისცემა. ასეთ სიტყვებიც ეწერა განცხადებაში. გამოვიდა რომ ქართულ ოცნებას არ ესმის საზოგადოების მაჯისცემა, გამოვიდა რომ ქართულ ოცნებას არ არის ადეკვატური ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევებისა, რომ აღარ არის საჭირო ახალგაზრდობის აქტიური ჩართულობა პოლიტიკურ პროცესში და ის გამოწვევები, რომელიც გლობალურ და ლოკალურ დონეზე იყო აღნიშნული მაშინ, ესენი ჩვენს წინაშე აღარ დგას, რადგან ეს არ განხორციელდა და დღეს არ მიდის მუშაობა, რომ რამე მოხდეს თუნდაც ისეთი იმიტომ რომ პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა კახაკალაძემ თქვა რომ საკითხი დახურულია, ხო? ანუ ეს გამოწვევები აღარ არსებობს, ეს ამოცანები აღარ არსებობს ჩვენს წინაშე, რადგან ამის საპასუხოდ არაფერს აღარ ვეძებთ. გასაგებია რომ ის ვერ გავიტანეთ, არ ეყვა სასწავნეთი ხმა არ დააგროვა და ასე შემდეგ. დიახ. ანუ გამოწვევებზეც უარი უნდა ვთქვა და მათ პასუხზეც. მოგესალმებით, მესალმებით. უკაცრავად რომ ხელ დიდი შესავალი გავაკეთე, მაგრამ ეს მინდოდა რომ გაგვეხსენებინო. არა, ძალიან ლოგიკური იყო ყველაფერი, რაზეც თქვენ ისაუბრეთ. რა თქმა უნდა, ეს გამოწვევები, რაზეც თქვენ საუბრობდით, ეს თქვა არ მოხსნილა დღეს ეს რიგი და ჩვენ აუცილებლად უნდა შევეცადოთ, რომ განვავითაროთ ჩვენი საარჩევნო სისტემა და ზოგადად პოლიტიკური სისტემა იმდაბარად, რომ ამ გამოწვევებს უპასუხოთ. მათ შორის ის სისტემა, რაც ამ გადაწყვეტილების ვერ მიღების შემდგომ დარჩა ძალაში, ისე არ წარმოვიდგინოთ, რომ გარკვეულწილად არ პასუხობს იმ გამოწვევებს, რაზეც თქვენ ახლა ისაუბრეთ. ესეთი რეალობის წინაშე აღმოჩნდით. მე პირადად მაგალითად რომ იყოს შესაძლებლობა რომ თქვა ხელახლა ჩაატარდეს კენჭისყრები, ისევ რა თქმა უნდა იმ იდეას დაუჭერდი მხარს, აი რაზეც ახლა თქვენ საუბრობდით და რაც პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე 2020 წლიდან გადასვლას გულისხმობს, მაგრამ სხვადასხვა ჩემი აზრით ობიექტური მიზეზის გამო ვერ მოხერხდა ამის გაკეთება და ეს გასაგები არის, ამაზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ თუ რატომ მოხდა ესე. საპარლამენტო უმრავლესობაში უმცირესობამ არ დაუჭირა მხარი ამ ინიციატივას, რაზეც ჩვენ თავიდანვე საუბრობდით. ეხლა რა გიორგი, უცებ აქვე გითხავთ, რა თუ ეს არსებული სისტემა ასევე პასუხობს ამ გამოწვევებს, მაშინ რატო იყო ის გადაწყვეტილება საჭირო იმ წუთას? რამ გამოიწვია იმ გადაწყვეტილების მიღება და თან ამ გადაწყვეტილების ამგვარად დასაბუთება? ერთი განსხვავება არის, ის რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლა 2020 წლიდან, ეს რა თქმა უნდა იქნებოდა პოლიტიკურ ჯგუფებს შორის პოლიტიკური კონსენსუსის შედეგი. და ბუნებრივია, როდესაც ჩვენ თავის დროზე ეს გადაწყვეტილება მივიღებთ, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი სწორედ ეს იყო, რომ ფაქტიურად ყველა პოლიტიკური გაერთიანება, ეს იქნება საპარლამენტო ოპოზიციური ჯგუფები თუ არასაპარლამენტო, ყველა ამას უჭერს მხარს და ბუნებრივია ეს ძალიან მნიშვნელოვანი განაპირობებელი ფაქტორი იყო იმ გადაწყვეტილების, რომელიც ჩვენ მივიღეთ. ამიტომ ამის საფუძველზე იყო ცდილობა, რომ 2020 წელს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადავსულიყავით, თუმცა ჩემი გადმოსახედიდან სამწუხაროდ ეს ვერ მოხერხდა. არსებობს განსხვავებული მოსაზრებაც, რომლის მიხედვითაც არათუ სამწუხაროდ პირიქით ძალიან სწორიც არის, რომ ეს ვერ მოხერხდა. იმიტომ რომ უყურეთ როგორ ადგა საკითხი, ჩვენ ახლა თუ მე თუ მკითხავთ, რომ დაუჭერდი თუ არა მხარს ამ 2020 წელს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლას, ბუნებრივია გეტყვით, რომ ვიქნები იმ გადაწყვეტილების ერთგული, რომელიც 5 თვე გავიდა მგონი, მაშინვე რაც მივიღეთ, ხო, როდესაც ვთქვით, რომ 2020 წელს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადავალთ. მაგრამ ეხლა ამ რეალობაშიც აღმოჩნდით, აი საკითხს თუ ესე დავაყენებთ ამ გარდამავალ პერიოდში, კიდევ ერთხელ ხას უძვამ, რომ მოსახლეობისთვის გასაგები იყოს, რომ ჩვენ ეხლა რაზეც ვსაუბრობთ, ეს არის საუბარი პირობითად მოდით გარდამავალი პერიოდი დავარქვათ ამას, იმიტომ რომ ერთჯერადად როგორი სისტემით ჩავატაროთ არჩევნები საქართველოში, ამაზე არის საუბარი, თორემ მომავალში როგორ ჩატარდება არჩევნები, ეს უკვე კონსტიტუციით კარგ ახსნის წინ ქართულმა ოცნებამ მოახერხა და ჩვენს კონსტიტუციაში გავწერეთ, მოგესალმებით, მომავალში ეს იქნება პროპორციულ საარჩევნო სისტემა. მაგრამ თუ აი ესე დავაყენებთ საკითხს, რომ შევადაროთ, თქვა ის სისტემა, ის შერეული სისტემა ამ ერთჯერადად
უფრო მეტ პოზიტიურ მხარეებს შეიცავს თუ ეს პროპორციული სისტემა, რაზეც გვინდოდა რომლის მიხედვითაც გვინდოდა რომ 2020 წლის არჩევნები ხატარებული იყოს. Რა თქმა უნდა, სტაბილურობის ნაწილში და ზოგადად საარჩევნო სისტემები ერთი რომ პოლიტიკური პლურალიზმის რაღაც ლეგიტიმურ მიზანს უნდა პასუხობდეს და მეორე მხრივ სტაბილურობა არის ასევე ერთ-ერთი ლეგიტიმური მიზანი, ხო? სტაბილურობის ნაწილში, რა თქმა უნდა, ეს შერეული მოდელი, სადაც ახლა ჩვენ დავრჩით არსებული რეალობიდან გამომდინარე, ამ თვალსაზრისით უკეთესიც შეიძლება იყოს. სწორედ ჩაგეკითხოთ, ანუ კი ბატონო, სტაბილურობის თვალსაზრისით, თუმცა, ანუ ეს სტაბილურობის თვალსაზრისის გათვალისწინება ივლისში არ მოხდა რა? ანუ რამე თქვენ საუბრობთ ასევე რამდენიმე წინადადებით ადრე, რომ პოლიტიკური ჯგუფებს შორის კონსენსუსის საფუძველზე უნდა მოხდარიყო. ანუ მე ნამდვილად ვერ გამოვდგები იმ ადამიანების დამცველად, ვინც ეხა ქუჩიდან პროტესტებს ამას, მაგრამ ანუ ნამდვილად ვერ ხვდები რა შეიცვალა ამ თვეების განმავლობაში ისეთი, რომ თქვა სტაბილურობა უფრო ნომერ პირველი პრიორიტეტი გამხდარიყო, ანუ რეალურად შეცვლილიყო პოლიტიკური სურათი იმდენად, რომ ეს დანაპირები და ის კონსენსუსის სამოცანა საუბარი, რომელიც ამ განცხადებაში იყო წაკითხული, ანუ ასე 180 გრადუსით შეცვლილიყო. მართლა არ მახსენდება ესეთი რაღაცა თუ მოხდა ჩვენ ქვეყანაში. მე პირადად მე თუ მეკითხებით, ჩემთვის არაფერი არ შეცვლილა. მათ შორის სტაბილურობის თვალსაზრისით ეხლა არის ზუსტად ის მოცემულობა, ალბათ უარესი, რაც იყო 5 თვის წინ. ალბათ უარესი. არა, იმას თუ არ ესე თქვა ვითვალისწინებთ, რომ ეს საპროტესტო აქციები მიმდინარეობს და ასე შემდგომ, ამას თავი დავანებოთ ზოგადად საარჩევნო სისტემისთვის. ეხლა არის ჩემთვის იგივე მოცემულობა, რაც იყო 5 თვის წინ. მათ შორის ის რისკები და სტაბილურობასთან დაკავშირებით იყო, მაშინაც ბუნებრივია მე ამ რისკებს ხედავდი, მაგრამ ნაწილი, ესე ვთქვათ, უმრავლესობის წარმომადგენლებისთვის ეს ნაწილი უმცირესობა იყო უმრავლესობაში, მაგრამ მათი ხმები აღმოჩნდა საკმარისი იმისათვის, რომ კონსტიტუციაში ცვლილებები ვერ განხორციელებულიყო. მათთვის ეს მე როგორც ვიცი, 93 დეპუტატმა თუ არ ვწდები, ან 91-მა ხელი მოაწერა და შეიტანა ეს ინიციატივა პარლამენტში. კი, 93-მა. 93-მა. აქედან სადღაც 40-მდე შემდგომ ხმა არ მისცა, ან წინააღმდეგ მისცა, ან თავი შეიკავა უმეტესად. ანუ მათთვის რა შეიცვალა ასეთი ამ თვეების განმავლობაში, რომ თავისი ხელმოწერილი ინიცირებული საკონსტიტუციო ცვლილება შემდეგ თავადვე ჩააგდეს. ანუ რომ სიტყვასაც კი ბატონო, ეხლა პრინციპში ამ კითხვის ადრესატი უფრო ალბათ ისინი არიან, ვინც ესეთი გადაწყვეტილება მიიღეს, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ მაგალითად რა რისკებზე იყო საუბარი, რა უთქვიათ მათ. აი მაგალითისათვის. აი უყურეთ, თქვენ თქვით, რომ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რაც გვინდოდა ჩვენ უზრუნველყო ამ 2020-ში ამ პროპორციულ საარჩევნო სისტემის გადასვლით, ეს იყო შედარებით ნაკლები მხარდაჭერის მქონე პარტიების წარმოდგენა პარლამენტში. ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნებოდა და ამისთვის იყო სწორედ ეს ბარიერის გარეშე, ესე ვთქვათ, არჩევნები რომ გავადგინეთ, ბლოკების გაერთიანების აღზრდა და ასე შემდგომ. აი თეორიულად რა რისკი შეიძლება მოხდარიყო, რომ მაგალითად 2020 წელს ჩატარებულიყო არჩევნები, კი ბატონო, ესეთი შედარებით მცირე მხარდაჭერის მქონე პარტიები იქნებოდნენ წარმოდგენილი, თქვათ, 1 ან 2 მანდატით, მაგრამ თეორიულად რისკი რა შეიძლება ყოფილიყო, რომ ეს პარლამენტი ვერ მოახდენდა მთავრობის დაკომპლექტებას, ამას შეიძლება თქვენ იცით, რომ კონსტიტუციური რეგულაციებიდან გამომდინარე მოყვებოდა პარლამენტის თვით დათხოვნა და დღის წესრიგში დადგებოდა ახალი საპარლამენტო არჩევნები. ახალი საპარლამენტო არჩევნები ის თუნდაც 2020 წელს ვერ ჩატარდეს, უკვე ტარდება იმ სისტემით, რომელიც კონსტიტუციაში წერია 5%-იანი ბარიერის პირობებში. ანუ რეალურად ეს შედარებით მცირე პარტიები აი ასეთი განვითარების შემთხვევაში შესაძლებელია თამაშს გარეთ აღმოჩენილიყვნენ. ეს აი უბრალოდ ერთ დეტალზე გავამახვილე ყურადღება, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, თუმცა ამის უკან კიდევ პოლიტიკური კრიზისი და ასე შემდგომ ბევრი რამ რო დგას, ეხლა ამ ბუნებრივია ამ რისკებსაც ხედავენ ისინი. მაგრამ ეს ყველაფერი ვერ ხვდები, რატო ვერ ხედავენ? ჩემთვის არაფერი თქო. მე ამ რისკებს მაშინაც ხედავდი, მაგრამ მე ვფიქრობდი, რომ ჩვენ რაღაცნაირად უნდა მოგვეხერხებია, რომ აი პოლიტიკური ჯგუფების რაღაც ერთობლივი ერთ გუნდში აი ამ ხელა განსხვავება თუ არის საკონსტიტუციო ცვლილებაზე, ეს ხო არ არის რაღაცა რიგითი კანონპროექტი, არა, საკონსტიტუციო ცვლილება არის. ანუ ერთ პოლიტიკურ პარტიაში, ერთ გუნდში აი ამ ხელა წინააღმდეგობა თუ არსებობს ამ საკითხზე. მაშინ აი ცოტა მეუცნაურება რამდენად ადეკვატურია სიცოცხლის უნარიანი არის ეს პოლიტიკური პარტია, მით უმეტეს როცა არის სახელისუფლება, მართველი პარტია, ხო? იმიტომ რომ ცოტა უცნაური არის თითქოს კონსენსუსი არ არსებობდა თქვენ შორის
ამ ინიციატივის შესახებ იქამდე სანამ შეიტანდით და მოსმენებს ჩაატარებდით სახალხოს და ასე შემდეგ. ანუ არ ვიცი როგორ თქვა ცოტა ან არასერიოზული მიდგომა იყო, ან ნაივური მიდგომა იყო. მართალი გითხრათ, დაამიჭირს აი გავიგო, რას გულისხმობთ, როცა ერთ პარტიაში ადამიანების ერთი ნაწილი დღესაც ემხრობა რაღაცას, მაგრამ მეორე ნაწილსაც შეტანილი ქონდა, ხელი ქონდა მოწერილი ინიციატივაზე და შემდგომ ამაზე უარს ამბობს. არ ვიცი, მაგრამ ცოტა მეუცნაურება, ანუ წინასწარ კონსენსუსი არ არსებობს. მესმის რასაც ამბობს. განსაკუთრებით, მაგრამ პროცესი იმდაგორად განვითარდა, თქვენ უნდა გავიზრდებათ, ეს იყო 105 წევრიანი ერთობა. ანუ უმრავლესობა შედგებოდა 105 წევრისაგან და როგორ გითხარით ეს პროცესი მიმდინარეობდა მე ჩემთვის მაგალითად სიმართლე რო გითხრა ვინც დააკლდა ყველამ ხომ მისცა პროპორციულს ანუ ეს პრობლემა არ იყო თავიდან 93 იყო ინიციატორი 105-დან კი ამას თუ გულისხმობთ რომ უფრო მეტი ხმა ქონდათ უმრავლესობაში ანუ ხმების პრობლემა ოპოზიციიდან არ ქონიათ ის ხალხი ვინც გავიდა თქვენგან იმათ ხმა მისცეს პროპორციულს ანუ ხო ეხა არა, გულისხმობ რომ ანუ თვითონ იმას თუ როგორი ესე თქვა 105 წევრისგან შედგება და ანუ იმის თქმა მინდა რომ 105 წევრის ერთობა მithumetes იმ პირობებში როგორი ესე თქვა დამოკიდებულება ჩვენ გვაქვს ერთმანეთთან მიმართებაში, ეხლა ყველას თავისი დამოუკიდებელი აზრი აქვს და პირიქით ჩვენ ამას პატივს ვცემთ ხო ერთმანეთის მოსაზრებებს და როდესაც მნიშვნელოვან საკითხებზე ვიღებთ გადაწყვეტილებებს, ბუნებრივია ყველაფერს ამას ვიზიარებთ, ერთმანეთს უსმენთ და ამ შემთხვევაში ეხლა ესეთი შემთხვევა მესმის რომ ლოგიკურია ხო თქვენ რა კითხვასაც ვსვამთ, განამე არ ვიზიარებ მე პირადად, მაგალითად, ასე თქვა, უნდა გითხრათ რომ ვიდრე ტაბლოზე არ დაიწერა ის კონკრეტული ციფრები, ხო, როდესაც ეს კონსტიტუციური ინიციატივა ვერ გავიდა, მე ამ მომენტამდე მეგონა რომ ჩვენ მაინც ამ ინიციატივას მივიღებდით, თუნდაც აი ბოლო უმრავლესობის შეხვედრის შემდგომ, როდესაც იქ პარტიის თავმჯდომარემაც ძალიან ისე პრინციპულად და აშკარად დააფიქსირა თავის პოზიცია, რომ ეს პროპორციული სისტემა უნდა 2020 წლიდან პროპორციული საარჩევნო სისტემის საფუძვლზე უნდა ჩატარებულიყო არჩევნები. თუმცა, ნუ აი ეს არის რეალობა, ესეთი მოცემულობა, ეს არანაირად არ ნიშნავს იმას, აი რას თქვენ თქვით, რომ ეს თქოთ ეს რამდენად მყარი არის ეს ერთობა. კი, მერწმუნეთ სიმყარეში ნამდვილად ერთს ნუ შეიტანთ პირიქით. საკმაოდ მყარი ერთობაა. მიუხედავად იმისა, რომ აი ამ ერთ შემთხვევაში, ამ მთელი ამ წლის განმავლობაში ესეთი შემთხვევა დაფიქსირდა, ანუ ეს მოხდა თავიდანვე ჩვენ თქვით, რომ თავისუფალი კენჭისყრა იყო, პარლამენტის წევრებმა მიიღეს ის გადაწყვეტილება, რასაც ისინი სწორედ თვლიდნენ, ისინი დღემდე ამას სწორედ თვლიან, თქვენ შეგიძლიათ მათ გაესაუბროთ იმ რისკებზე, რასაც ისინი საუბრობენ, საკმაოდ ისე თქვა, ეს რისკები საკმაოდ ლეგიტიმურია, რაზეც ისინი საუბრობენ და რა ეს თქვა საფრთხეების დაინახეს პროპორციულ საარჩევნო სისტემაში, ну ასე რომ ეს არის რეალობა და უნდა გამოვიდეთ ამ რეალობიდან. ბატონო გიორგი, აი პრინციპში მე აი როცა საუბარია თქვა რაღაც სტაბილურობის რისკებზე და იმაზე რომ თქვა ეს ინიციატივა რო ყოფილიყო თავრობის დაკომპლექტება შეიძლება შექმნებოდა პრობლემა, ამაში პრინციპში გასათვალისწინებელია ეს მოსაზრება, იმიტომ რომ თან საქართველოს ჭირდება განვითარება და მისაღებია ეფექტური და სწრაფი გაწყობილება. მაგრამ მე მაინტერესებს ახლა ესეთი კითხვა, აი როცა ვთქვათ გაჟღერდა ეს ინიციატივა, ხო, ამ ორი კომპონენტზე იყო საუბარი, ერთი რომ ესე იგი მთლიანად პროპორციული და მეორე რომ ესე იგი ეგრეთ წოდებული ბუნებრივი ბარიერი. აი როცა საუბარია სტაბილურობის რისკზე, ამ პოლიტიკური კრიზისის თავრობის დაუყოვნ, აი ამ ორი კომპონენტიდან რომელი იყო, ასე ვთქვათ, ცენტრალური. ანუ ბუნებრივი ბარიერი ქმნიდა პრობლემას თუ პროპორციული. რას გულისხმობ სტაბილურობის ნაწილში? მაჟორიტარებისთვის ამას არგუმენტის თვალით. არა, ბუნებრივი ბარიერი ცალკე აღებული ბუნებრივი ბარიერი მე პირადად ძალიან მომწონდა. იმიტომ რომ ეს აძლევდა შედარებით სუსტ პოლიტიკურ ჯგუფებს პარლამენტში წარმოქმნის შესაძლებლობას და ნუ გაძლიერების და ეს თქო 4 წლის შემდგომ არჩევნებისთვის მომზადების და ანუ ის რაზეც ჩვენ საუბრობდით და მე ეს იდეა არაერთხელ დამიცვია მთელი ამ 5 თვის განმავლობაში მე ისევ იმაზრზე ვარ რომ კარგი იქნებოდა მიუხედავად იმისა რომ ეს რისკები არსებობს არავინ იცის რა შეიძლებოდა მოხდარიყო საქართველოში აი თეორიულად ვიზახი რომ შესაძლოა და სხვათა შორის სხვადასხვა არაერთი სახელმწიფოს მაგალითი ამას გვეუბნება რომ შესაძლოა მართლა იმ პირობებში როდესაც დღეს ეს პროპორციული საარჩევნო სისტემა ესოდენ აქტუალურია
მას შემდგომ რაც ჩვენ გადავიდოდით პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე და პრინციპში აუცილებლად გადავართ, ხო? აი შემდეგ არჩევნებზე თუ არა, იმის შემდეგ მაინც შეიძლება მართლა ვთქვათ, მე რაღაც გარკვეული პერიოდის შემდგომ რომ მართლა ვერ გამართლა ამ პროპორციულმა საარჩევნო სისტემა და იმის ვიფიქროთ ამ სისტემის რაღაცნაირად შეცვლაზე, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან პოლიტიკური მოცემულობა და რეალობა არის ისეთი, რომ ჩვენ ეს ეტაპი უნდა გავიაროთ. როგორც ეს ეტაპი უნდა გავიაროთ, ამ ეტაპს რაღაცნაირად აი თვალებში უნდა შევხედოთ, შევეცადოთ, რომ ის რისკები, რაც თეორიულად შეიძლება იყოს, რაღაცნაირად პოლიტიკურმა ჯგუფებმა დაუძლიოთ, ქვეყნის ინტერესებიდან უნდა გამოვიდოთ ესე დროს და ასეთი გადაწყვეტილები უნდა მივიღოთ. ანუ რისკების დაძლევის მხოლოდ ეს საშუალება შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ სამწუხაროდ ეს ნაწილი რომ დავასრულოთ ეხლა და ამოვწუროთ გარკვეული თვალსაზრისით, ხო? გასაგებია რომ ადამიანები ხედავენ ამ საკითხში გარკვეულ რისკებს, მათ შორის სხვათა შორის ბაქარმა ეხლა ამ წუთას არ თქვა, მაგრამ ბაქარი იმ 24 ივნისიდან ხედავდა ამ რისკებს და ხმამაღლა ამბობდა აქ სხვათა შორის როცა განვიხილავდით ამ საკითხს, რომ ნულოვანი ბარიერი პროპორციულთან ერთად გარკვეული რისკების და პოლიტიკური კრიზისის დადგომის შესაძლებლობას ატარებს საკუთარ თავში, მაგრამ ეს არ არის ამ წუთას მნიშვნელოვანი. ამ წუთას მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ რომ გუნდში ასეთი პოზიციაა, ჩვენ და საზოგადოებამ ამის შესახებ შევიტყეთ 13 ნოემბერს. მაშინ, როდესაც პირველად გადაიდო ხმის მიცემის პროცესი მეორე დღისთვის, სადაც ითქვა, რომ უმრავლესობა უნდა შევიკრიბოთ, კიდევ ერთხელ უნდა გავიაროთ საკითხები, იმიტომ რომ რისკი გაჩნდა იმისა, რომ საკითხი შეიძლება ჩავარდეს არ იყოს ხმების რაოდენობა, ხო? და ამიტომ ჯობია რომ გადავდოთ, ხო? ანუ მიუხედავად იმისა, რომ პირობითად შეიძლება ცალკეული ადამიანები, მაგალითად ამ თუ არ ვცდები ბატონ კახა ოქუაშვილი ამაზე საუბრობდა, რომ არ მისცემდა ხმას თუ რაღაც ასე შემდეგ. ეს კარგად ვერ ვიხსენებ ამ ნაწილს, მაგრამ იქიდან გამომდინარე 93-მა დეპუტატმა ამას ხელი მოაწერა ჩვენთვის პრინციპში ისევე როგორც თქვენ ბრძანეთ, რომ თქვენთვისაც ეს იყო სიურპრიზი, ხო? ანუ რისი კითხვა მინდა? პრობლემა სად გაჩნდა? ესე იგი, მაშინ, როდესაც მართველი ჯგუფი ამ საკითხს განიხილავდა საზოგადოებასთან, თურმე თვითონ შიგნით ქონია განსახილველი. თურმე თვითონ შიგნით ყოლია დასარწმუნებელი ადამიანები, რომ ეს კარგია. ანუ სანამ საზოგადოებასთან მივიდოდა ამის სათქმელად, რომ კარგია ხალხო, ეხა ეს უნდა გადავიდეთ, ანუ 2020-შივე უნდა მოვახდინოთ ამის ყველაფერს. თურმე შიგნით ყავს ადამიანები და გამოჩნდა, რომ 40 ადამიანი ყავს პარტიის შიგნით, პარლამენტის შიგნით, რომელიც ამას არ უჭერს მხარს. ხო? კი. როგორ მოხერხდა ეს ამბავი? აი ხოლმე პროცესიდან გამომდინარე. რატო გამოგჩათ ის, რომ პარტიის შიგნით გაქვს განსახილველი საკითხი და პარტიის შიგნით გაქვს მყარი თანხმობა მისაღწევი. იმიტომ რომ ეს პრობლემა არ არის. ნახეთ, ეს პრობლემა ხო არ გაჩნდა. საკითხი, ესე ვთქვათ. ზოგადად საპარლამენტო ნებისმიერი საპარლამენტო საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. დიახ, და ზუსტად მაგას გეკითხებით, რომ განსაკუთრებით. ეს ხო არ გაჩნდა. ის რომ მაჟორიტარები ამას ხარს უჭერდნენ, ეს ხო თქვენ არ გაიგეთ ეხლა ამ ზაფხულს. გარკვეულმა ჯგუფმა ამის შესახებ განაცხადა 2017 წელს და სწორად ამიტომ იქნა ერთ-ერთი მიზეზი ესეც იყო, რატომ მოხდა ამის 2024 წლამდე გადაწევა, ხომ ასეა? და ეხლა რატომ მქონდათ ასეთი დარწმუნება, რომ ეს ადამიანები ამას აუცილებლად ხარს დაუჭერენ 2020-შივე გადმოწევას? რა მოგცათ ამის საფუძველი? ამ საფუძველი მოგცა იმა, რომ როდესაც თავის დროზე გადავწყვიტეთ, რომ 2020 წლიდან გადავსულიყავით პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე და ამაზე იყო ხო მაშინ საუბარი, იმ დღესაც კი რამოდენიმე პარლამენტის წევრმა თავისი უარყოფითი დამოკიდებულება ამის მიმართ გამოთქვა უმრავლესობის შეხვედრაზე, მაგრამ თუნდაც ფაქტი ის, რომ 93 პარლამენტის წევრი აწერდა მას ხარს, ხო? ბუნებრივია, ხა მეც იგივე მოლოდინი შემიქნა, როდესაც მანამდე სხვების მხრიდან არ ყოფილა ამაზე აქტიურად საუბარი, ასევე ინიციატორები საკმაოდ ბევრი იყვნენ პარლამენტის წევრები, ეს ლოგიკური მოლოდინი შეიქმნებოდა, ხო? მაგრამ როგორც ამ 5 თვის განმავლობაში პროცესები მიდაგვარად განვითარდა, შესაძლოა მათ ერთმანეთში ჰქონდათ კონსულტაციები. ფაქტია, რომ იმაზე მეტი აღმოჩნდა, თქვათ, უმრავლესობის შიგნით პარლამენტის წევრთა რაოდენობა, რომლებიც ხარს არ უჭერდნენ 2020 წელს პროპორციულ სისტემაზე გადასვლას, ვიდრე მე მაგალითად ეს მეგონა. ფაქტი ეს არის და იცით რა არის? მე მართლა გულწრფელად გეუბნებით, მინდა მჯეროდეს, რომ თქვენ გულწრფელად გაკურებული იყავით იმ შედეგით, რაც იმ დღეს დადგა ტაბლოზე. თუმცა, ანუ აი ამ პროცესის წარმოჩენა, რომ თითქოს აი
თქვენ ერთ-ერთი დეპუტატი ხარ, რომელიც ხარს უჭერდით სხვა დეპუტატებთან ერთად. არსებობენ კიდე და სხვა მაჟორიტარი დეპუტატები, რომლებიც ხარს არ უჭერდნენ. თითქოს ერთმანეთისგან, ცალ-ცალკე არსებობთ, ხო? თქვენ ხო მით უმეტეს მე მგონი დღეს გახდით ვიცე-სპიკერი, არა? პასუხისმგებლობას ხო ატარებთ არა თქვენ მთელ გუნდზე? თქვენს გარდა პლუს ხა წარმოიდგინეთ პარტიის ხელმძღვანელი იძლევა პირობას რომ 2020 წლის არჩევნები ჩატარდება შემდეგი წესით პროპორციული ნულოვანი ბარიერით 93 დეპუტატი აწეს ხელს და შემდეგ ეს საკონსტიტუციო ცვლილება განხილვების შემდეგ ჩავარდა. პასუხისმგებლობა თითქოს თქვენი გუნდს რაც შევატყვე ცდილობთ გამოიყვანოთ რომ ასე მოხდა მაგრამ ეს ხო არ არის რიგითი საკითხი ხო პასუხისმგებლობა ვიღაცამ ხომ უნდა იყოს თქვა როცა ბიუჯეტი ჩავარდება ხოლმე ან თავრობები გადადგებიან ხოლმე ან პარლამენტი იშლება ხო ან როცა რაღაცა confidence votes რაც ქვია ხო მხარდაჭერის უბრალოდ ნდობის კენჭისყრა როცა არ აქვს ხოლმე თავრობას ასეთი ტიპის პოლიტიკური ივენთი იყო ესე ვთქვათ ეს საკონსტიტუციო ცვლილებები ხო მოვლენა მადლობა პასუხისმგებელი არავინ არ არის ამაზე მე ყოველ შემთხვევაში ვხედავ რომ ან პარტიის თავმჯდომარემ თავის თავზე უნდა იყოს თლიანად ან პარლამენტმა თავზე უნდა იყოს თლიანად ან ორივემ ერთად იმიტომ რომ ცოტა მე გულწრფელად გეუბნები ცოტა აბსურდულად მეჩვენებ რომ თითქოს არაფერი არ მოხდა და პასუხისმგებელი არავინ არ არის რასაკითხსაც აყენებ თქვენ კენჭისყრის წინ იცით რომ იყო ისე უმრავლესობის შეხვედრა და უმრავლესობის ამ შეხვედრაზე დადგა სწორედ ეს საკითხი მაშინ რამდენადაც ვიცოდი დაახლოებით 20-21 წევრი იყო, ვინც არ უჭერდა მხარს ამ ინიციატივას, თუმცა ეს 21 წევრის მიერ ხარის არ დაჭერა კონსტიტუციური ინიციატივას განხორციელებას ხელს ვერ შეუშლიდა. და ბუნებრივია იქაც დადგა ეს საკითხი, რომ აი მაშინ რა ხდება, როდესაც თქვა უმრავლესობის ერთი ნაწილი მხარს უჭერს, მეორე ნაწილი არ უჭერს. ამას ხოლმე უნდა მოყოლოდა რაიმე შედეგები და იქ შევჯერდით ერთ რამეზე, რომ თქვით რომ იქნებოდა თავისუფალი კენჭისყრა. ანუ ის რომ თქვათ ამ კენჭისყრის შემდგომ ვინმეს მიმართ რაიმე თქვათ პასუხისმგებლობის საკითხი დამდგარიყო შიგნით თვითონ უმრავლესობის შიგნით გულისხმობ ამას, ამაზე თქვით რომ თავისუფალი კენჭისყრა იქნება და ეს ვინც როგორ თulis მიიღებს იმ გადაწყვეტილებას. გასაგებია, მაგრამ საზოგადოების წინაშე პასუხისმგებლობა ხო ქონდათ აღებული? საზოგადოების წინაშე პასუხისმგებლობა, პოლიტიკური პასუხისმგებლობა, რასაც ქვია, ამას ბუნებრივია. 93 დეპუტატს ხელი მოწერილი. ხო? საზოგადოების წინაშე პასუხისმგებლობა, რასაც ქვია, ბუნებრივია, პოლიტიკურ პასუხისმგებლობას გულისხმობ, ბუნებრივია ეს პასუხისმგებლობა არის დღესაც აქტუალურია და როგორ გითხრათ, პოლიტიკური პასუხისმგებლობა რაში გამოიხატება? პოლიტიკური პასუხისმგებლობა გამოიხატება ხარდაჭერაში, ანუ ყველანაირად თქვათ არ მინდა ეხლა რაღაც კონსპირაციებში შევიდე რომ გარიგებული იყო, არ იყო გარიგებული, ამას მოდი გვერდზე გადავდებ ეხლა. თქვათ გულწრფელად, არ მოხერხა და ამდენი ხმის მოგროვება, ხო, რამდენი საჭირო იყო. ვერაფერს ვერ მოუხერხებდა, თქვა პარტიის თავმჯდომარე ამ დეპუტატებს, რომელმაც ხმა არ მისცეს, ხო? გამოდის, რომ უმრავლესობა უუნარო არის გაიტანოს, დაამტკიცოს ის ცვლილება, რომელიც თავად წარადგინა და პარტიის თავმჯდომარემ ინიციატივით საჯაროდ პირობა დადო. მართლა ვერ ხვდები შედეგი სადღაც ხომ უნდა დადგეს თუ უუნაროა პარლამენტი უმრავლესობა საკუთარი ინიციატივა როგორ წარმოგიდგენიათ აი რა პასუხისმგებლობაზე საუბრობთ პოლიტიკურ პასუხისმგებლობა რაც არის ყველამ ვიცით ხო ბუნებრივია პოლიტიკურ პასუხისმგებლობა გუნდმა უნდა აიღოს თავზე როდესაც ესეთი რამ კეთდება მე პირადად ძალიან იმედგაცრუებული ვიყავი მაშინაც ეხლაც და მიუხედავად იმისა რომ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადაწყვეტს ხარი დაუჭერეთ ჩემ წილ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას რა თქმა უნდა ვგრძნობ და ამას ვერცხად ვერ გავექცევი. კლასიკურ ვარიანტში პარლამენტი იშლება და ვადამდელი არჩევნები ინიშნება ხოლმე. გავს სიტუაციებში. ხო, უყურეთ, აი თქვენ თვითონ გაესწრეთ, ხა თქვენ კითხვას პასუხი. თქვენ წახვედით იმ ვერსიით, რომ რიგარეში არჩევნები დაინიშნოს? ერთ-ერთი ალბათ ყველაზე შესაძლებელი ვარიანტი გავრცელებული ეს იქნება. თქვენ ფიქრობთ, რომ ვინმეს ინტერესში არის, თუნდაც ოპოზიციის ინტერესში არის, ხა რიგარეში არჩევნების დანიშნა? აი საკითხი უკეთესად რომ პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე როდესაც არის საუბარი საკითხი უკეთესად რომ განსაზღვრებელი არის. გუნდი, როდესაც რაღაცა ითქმება, ეს ვერ გაკეთდება,
ეს ვიღაცას მოწონს საზოგადოების ერთ ნაწილი შეიძლება ისეთი წარმოვიდგენთ საზოგადოების ერთ ნაწილი შეიძლება ურჩევნია იყოს რომ შერეული სისტემა მეორე შეიძლება ერჩივნა ყოფილიყო პროპორციული საარჩევნო სისტემა ანუ ვიღაცისთვის გუნდი არის პოლიტიკური პასუხისმგებლობის მატარებელი და ისე როგორც ეს ხდება ყველა დემოკრატიულ და თანამედროვე სახელმწიფოში პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი პირველ რიგში გამოჟღავდება არჩევნებზე ანუ თუ პოლიტიკური საუბარი რაზეა ცით გუნდი საზოგადოების წინაშე ბუნებრივია ეს უკვე გამომჟღავდება არჩევნებში მის მიმართ დამოკიდებულებაში. სხვა სახის პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე საუბარი, აი მაგალითად რას თქვენ თქვით რომ რატომ თვითდათხოვნა არ მოხდა ან ასე შემდგომ. მერწმუნეთ ეს გუნდისთვის არ არის პრობლემა. არ მგონია რომ ვინმეს ინტერესში იყოს ეს. აი მათ შორის ოპოზიციის ბატონ გიორგი, ნახეთ აქ ინტერესზე არ არის ამ შემთხვევაში საუბარი. საუბარია ასე უწოდებენ ამას, ხო? პოლიტიკური მეცნიერების თეორიაში ასე უწოდებენ დობის განახლება. მას შემდეგ რაც დგება გარკვეული საკითხში ჩავარდნა პირობითად ან მნიშვნელოვანი პრინციპული საკითხის ვერ გატანა და ასე შემდეგ. აი მაგალითად ჩვენ ამას დიდი ხანია უყურებთ ბრიტანეთის მაგალითზე, ხო? ბრექსიტის მაგალითზე, ხო? უკვე სამი არჩევნები ჩატარდა თუ არ ვცდები ბრიტანეთში, მას შემდეგ რაც ბრექსიტის რეფერენდუმი გაიმართა იქ, ხო? და მუდმივად ეხლა კიდევ ერთი ტარდება იმისთვის რომ დობა განახლდეს იმ პოლიტიკური ჯგუფის მიმართ თუ იმ ხელმძღვანელობის მიმართ, სახელისუფლების მიმართ, რომელმაც ეს საკითხი უნდა გადაწყვიტოს, ხო? მას განახლება სჭირდება საზოგადოების მხარდაჭერა სჭირდება, რომ თქვას, რომ პირობითად შეიძლება საზოგადოებამ იმ ხელა მხარდაჭერა გამოგიცხადოთ ახლა, რომ თქვენ თქვათ, რომ თურმე არც სტომები არასდროს საზოგადოებას ეს იყო მხოლოდ გარკვეული ჯგუფის საჯაროდ გამოხატული პოზიცია და ამას ავყევით ახლა ჩვენ და საზოგადოებამ თუმცა სხვანაირად გადაწყვიტა, ან დობის განახლების საკითხზეა საუბარი და არა იმაზე, რომ ვინმეს ინტერესში შედის ვადამდელი ან არ შედის. მე ხა ამ წუთას არ ვსაუბრობ თან ვადამძელთან დაკავშირებით, პირობითად დობის განახლების საკითხზე ვსაუბრობ და დობის შემოწმების საკითხზე ვსაუბრობ ხელისუფლების მიმართ. როგორ აღიქვა საზოგადოებამ ხელისუფლების დანაპირების შეუსრულებლობა, მით უმეტეს ამას რა ამძაფრებს? ამძაფრებს ის განცხადებები, რომლებიც ამ ხნის განმავლობაში კეთდებოდა ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან, სადაც პრინციპში საკითხი გადაწყვეტილად იყო წარმოჩენილი. მათ შორის, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარემ პირველი შეხვედრა გამართა თელავში საზოგადოებასთან, პრინციპში ეს წარუდგინა როგორც უკვე გადაწყვეტილი, აღსრულებული ფაქტი. ამაზე ორი ვისაუბრენ. დიახ და რაც ჩემი აზრით იყო ამ შემთხვევაში, აი დღეიდან გადმოსახედენ, თუმცა მაშინ არც კი დავფიქრდებოდით ამაზე არავინ, იმდენად მყარი იყო თითქოს ეს გადაწყვეტილება, რომ იყო შეცდომა იმდენად, რამდენადაც საბოლოო ჯამში ამან გამოიწვია შოკი. შოკის ეფექტმა აი ამ გადაწყვეტილების შოკურმა ეფექტმა გამოიწვია ის რაც გამოიწვია საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ თქვენ რო გარკვეული პერიოდით ადრე დაგეწყოთ საუბარი იმაზე, რომ არსებობს განსხვავებული პოზიცია, რომ ბოლომდე ეს ასე არ არის და ეს ცალსახად გადაწყვეტილი არ არის და არსებობს მაჟორიტარების ჯგუფი, რომელთა დარწმუნებაც ამაზე იყო საუბარი, ყველა ამას ხარს არ უჭერდა. ეს როდესაც 105 წევრიდან მარტო 93 აწერდა ხელს, ეს ბუნებრივად ამას გულისხმობდა, რომ გასაგებია, მაგრამ 93 უკვე ნიშნავდა, რომ საკითხი გასული. კი, ნუ ამაზე რამდენიმე საუბარი. ეს ხიფათი ჩავარდნის ხიფათი არ იყო კარგად შემოტანილი საზოგადოებაში, რამაც გამოიწვია კიდევაც ეს ესე ვთქვათ, საზოგადოების აქტიური ნაწილის, ეხლა მართლა შეიძლება საკმაოდ დიდი ჯგუფი იყოს საზოგადოებისა, რომელიც სისტემას ამდენ ყურადღებას და ამ ხელა მნიშვნელობას არ ანიჭებდეს, ხო? ეს ცალკე საკითხია, მე ამ საკითხს არ შევეხე, ეხლა საზოგადოების აქტუალური თემაა პროპორციული თუ ერთ მნიშვნელოვან საკითხზე მინდა გადავიდე, როცა მაჟორიტარების მხარდაჭერაზე ვსაუბრობ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბოლო განცხადება პარტიის ერთ-ერთი ლიდერის კახკალაძის ბოლო განცხადება, ან როგორც ეს წარმოადგინა პარტიის პოზიცია იყო კიდევ ერთხელ ხაზგასმული და ამ შეთავაზებაზე რომ მაჟორიტარებს არ დააყენებენ, ცოტა მოგვიანებით შევეხოთ ამას ოპოზიციასთან ურთიერთობის ნაწილთან დაკავშირებით, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ჩემთვის იყო შეთანხმება მაჟორიტარებთან. აი აქაც ვეცდები რომ ციტატა მოვიყვან, ვეცდები კი რა უბრალოდ წავიკითხავ ზუსტად და განცხადებიდან ამონ არის, რომ ჩვენ გაგებით ვეკიდებით
მათ ზოგად ინიციატივას და შევთანხმდით, რომ ისინი გააგრძელებენ ამ მიმართულებით საქმიანობას, ოღონდ იმ პირობით, რომ საარჩევნო რეფორმის საკითხი საერთო სახალხო კენჭისყრაზე 2020 წლის საპარლამენტო ან 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დღეს დადგება. ანუ რეალურად ეს რას ნიშნავს, რომ შესაძლოა 2024 წელსაც კი ვერ გადავიდეთ პროპორციულ სისტემაზე? ანუ დღეს დადგა ამის რეალური შესაძლებლობა? ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ, მე არ ვხედავ ამ შესაძლებლობას. მესმის, მაგრამ თუ ეს საკითხი დადგა სახალხო განხილვაზე და ხალხმა თუ პირობითად ავდგოთ და ესე გადაწყვიტა უმრავლესობამ დაუჭირა მხარი მაჟორიტარულს, ესე იგი ჩვენ შეიძლება დაუბრუნდეთ. უმრავლესობა ვერ დაუჭერს ამას ხარს, იმიტომ რომ უმრავლესობაში უმრავლესობამ დაუჭირა მხარი ხალხის უმრავლესობამ. თუ ხალხს ვკითხავთ ამას 20 წელს ან 21 წელს, როგორც აქ არის ამ განცხადებაში ანათქვამი და იქ ხალხის უმრავლესობამ, ამ მომრჩეველთა უმრავლესობამ მხარი დაუჭირა კვლავ მაჟორიტარულზე დაბრუნებას, ეს ნიშნავს ჩვენ უკვე და დავიწყოთ განხილვა საკონსტიტუციო ცვლილებების უკან დასაბრუნებლად. ეს შეთანხმება ჩემი აზრით ასე იკითხება. კი, ესე იკითხება, დიახ, ანუ საუბარი იყო იმაზე, რომ მოგეხსენებათ, რომ მაჟორიტარების ნაწილს საერთოდ ჰქონდათ მოსაზრება, რომ მთლიანად მაჟორიტარულ სისტემაზე მოხდა იყო საარჩევნო სისტემის ცვალებადობა და ამისთვის ისინი ცდილობდნენ, ვთქვათ, კონსტიტუციური ინიციატივის ინიცირებას, ვთქვათ, 200,000 ხელმოწერის შეგროვებას და ასე შემდგომ. აქ უბრალოდ საუბარი იყო იმაზე, რომ მოდით დავანებოთ ამაზე საუბარი, ამ თემაზე საუბარს თავი, უბრალოდ შეუძლებელი არის ამ მოწვევის პარლამენტში, ჩემი აზრით, მე ამ რესურსს ვერ ხედავ, რომ რაიმე სახის კონსტიტუციური ცვლილება განხორციელდეს, იმიტომ რომ არც პროპორციული სასარგებლო და არც შერეული მაჟორიტარული სასარგებლო, ხო? მე ამ რესურსს ნამდვილად ვერ ხედავ, ამიტომ მგონია, რომ ეხა ამაზე საუბარი ეს ნაკლებად აქტუალურია. თუმცა რაღაც გარკვეული გარიგება შესაძლოა იყო იმ თვალსაზრისით, რომ ეს 2020 იქნება თუ 2021, ანუ ის რომ მაგალითად ორი თარიღი დასახელდა 20 წლის ან 21-ის, ესეც ჩემი აზრით იმაზე მიუთითებს, რომ ამაზეც არ იყო ესე თქვა რაღაც კაფიოდ ჩამოყალიბებული ესე თქვა პოზიცია, რომ თითქოს გასული იყო ეს საკითხი პლებისციტზე და პლებისციტზე ეხლა ზოგადად პლებისციტზე და რეფერენდუმზე საზოგადოება თუ რაღაც მოსაზრებებს ხარს დაუჭერს, ბუნებრივია იქ ხელისუფლება ვალდებული არის, რომ ის რეალიზებაში მოიყოს. სწორედ ეს მაინტერესებს ამ შემთხვევაში, რადგან ეს საკითხი ასე იკითხება და ასე უნდა გავიგოთ, როგორც ახლა შევთანხმდით მე და თქვენ. ჩემთვის სხვა კითხვა დგება. ანუ 2017 წელს და 2018 წელს უბრალოდ ჩვენ მივიღეთ კონსტიტუცია, რომელიც ხალხთან შეთანხმებული არ იყო. იმიტომ რომ ახლა ვსვავთ საკითხს ასე, რომ მოდი 2020 წელს ან 21 წელს ვკითხოთ ხალხს. რა სისტემაზე გვინდა გადასვლა? ასეა საკითხი. იმიტომ რომ ეს ადამიანები, ეს მაჟორიტარები მაშინ დაეთანხმნენ იმას, რომ 2024 წლიდან ამ სისტემაზე გადავსულიყავით, ხო? იმიტომ რომ მაშინ ოპოზიცია არ დაგეთანხმა და თქვენი მაჟორიტარებით გაიტანეთ, ხო ეს საკითხი, ანუ ყველა თქვენი უმრავლესობით გაიტანეთ, ესე რომ ვთქვათ, რა ქვია მაგას, თქვენი საკონსტიტუციო უმრავლესობით გაიტანეთ, ანუ შეთანხმდით რომ და ახლა რატო გახდა ამის შეთანხმება კვლავ ისევ მაჟორიტარებთან 24 წლის საკითხთან დაკავშირებით? მოდი მე კიდევ ვკითხოთ საზოგადოებას, იმიტომ რომ თუ მაშინ იცოდით საზოგადოების განწყობა და საზოგადოების განწყობა ასახეთ კონსტიტუციაში და ამას მაჟორიტარების დაგეთანხმდნენ, ეს შეთანხმება დღეს რატო დგება დღის წესრიგში, რომ ისევ ვკითხოთ და მე ისევ განვიხილოთ. ზოგადად პლებისციტში თქვენ ცუც რას ხედავთ? არ, მე პლებისციტში ცუც არაფერს არ ხედავ, მე ვთვლი რომ პლებისციტი, იყო რომ ესეთი იდეაც იყო რომ ეხლავე ჩატარებული იყო პლებისციტი ოღონდ არა მაჟორიტარულ სისტემაზე გადასვლაზე, არამედ პროპორციულ სისტემაზე გადასვლაზე. მე პლებისციტში შერეულ სისტემაზე. ამაში არა, ნახეთ უყურეთ, მე პლებისციტში პრობლემას არ ხედავ. წარმომადგენლობითი დემოკრატიის, პირდაპირი დემოკრატიის ერთ-ერთი უმთავრესი ფორმაა ეხლა. უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, მაგრამ მე პლებისციტში პრობლემას არ ხედავ. პლებისციტში ზუსტადაც რო პრობლემას არ ხედავ. მე პრობლემას იქ ვხედავ, რომ თუ ეს საკითხი, თუ საარჩევნო სისტემის საკითხი იყო საპლებისციტო, ის უნდა ჩატარებულიყო 2017 წელს 2018 წლის კონსტიტუციის შესაძლებლად. აი მაგ ლოგიკით თუ გაუყევით, შეიძლება საერთოდ თქვათ, რომ საქართველოში საერთოდ პლებისციტი არ გვჭირდება, იმიტომ რომ ის კონსტიტუცია რაც მივიღეთ, კონსტიტუცია ისეთი მასშტაბის აქტია, რომ ფაქტიურად არ არსებობს მნიშვნელობის საკითხი, რომელიც კონსტიტუციურად არ იყოს დარეგულირებული. ანუ გამოდის, რომ ესე მაგ ლოგიკით პლებისციტი საერთოდ არ უნდა
ჩავატაროთ არადროს და რეფერენდუმებზე საერთოდ უარი უნდა ვთქვა. ანუ ამ ლოგიკაში ბოლომდე ვერ მოყვებით პლებისციტის საკითხი და მე საკონსტიტუციო ცვლილებები მიგიღოთ, ხო? მაშინ პლებისციტის აქტუალობა არ იყო დღის წესრიგში. სხვათა შორის ამაზეც იყო საუბარი, მაგრამ დღეისე როგორც მაგალითად დღეს ოპოზიცია პლებისციტის ჩატარებას ხარს არ დაუჭერს. პლებისციტის ჩატარებას საკითხზე მაგალითად შერეული სისტემით ჩატარდეს, მომდევნო არჩევნები თუ პროპორციული სისტემით. მათთვის არ არის ეს თემა, რამდენადაც მივხვდები აქტუალური. მათ ესე ვთქვათ, ესე კაფიოდ განსხვავებული პოზიცია აქვთ ხო ამაზე, მათ არ უნდათ ამ გზით განვითარება პოლიტიკური პროცესების. ანუ მაშინაც არ იდგა დილს წესრიგში ეს საკითხი, ზოგადად პლებისციტის საწინააღმდეგო პირიქით, პლებისციტი ძალიან ესეთი აუცილებელი მოვლენაა დემოკრატიულ სახელმწიფოში და თუ ამის აუცილებლობა დადგება დღის წესრიგში, მხოლოდ მაშინ შეიძლება პლებისციტი ჩატარდეს. ამიტომ აი ასეთ ლოგიკას რაც თქვენ განავითარეთ, ბოლომდე პლებისციტზე დადგეს ეს საკითხი? მით ეს ამ ეტაპზე ეს საკითხიც არის მოხსნილი დღის წესრიგიდან. ამ ეტაპზე ეს საკითხიც არის მოხსნილი დღის წესრიგიდან, მაგრამ რა გითხრათ, ეხლა ეს თუ შეიძლება იყოს გამოსავალი აი ამ ასეთი რაღაც მდგომარეობიდან, რომელშიც ეხლა ვართ, არ ვიცი ამაზე შეიძლება იყოს თუ არა ფიქრი, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ უმრავლესობაში ეხლა ამ თემაზე თემის განხილვა აღარ. ბატონ გიორგი, აი არსებული ეს პოლიტიკური მდგომარეობა რო გავითვალისწინოთ და ეს ემოციური ველი რაც არის შექმნილი. თქვენი აზრით აი მე პერსპექტივა ან რესურსი თუ არის კონსენსუსის დაპირისპირებული ასე ვთქვათ ძალებს ოპოზიცია და ხელისუფლებას შორის. ანუ რასთან გვაქვს საქმე რომ კონსენსუსი ვერ მიიღწევა, ანუ უკვე ისეთ ასე ვთქვათ ველშია გადასული საქმე რომ ან თუ არის რაღაცა რესურსი დარჩენილი, თქვენი ასე ვთქვათ თქვენ თუ ხედავთ რამე პერსპექტივას, თქვენი შეფასება როგორია? იცით რა არის, რაღაც ზედმეტად ხდება დრამატიზება არსებული ვითარების თითქოს აი ეს სისტემა, რომელზეც ახლა მიუხედავად იმისა, რომ მე შეიძლება სხვა რამეს უჭერდი მხარს, რა სისტემაც ახლა ესე ვთქვათ კონსტიტუციურად არის უკვე დღის წესრიგში, არის ნუ რაღაცა ცუდი, მოდით რბილად რო ვთქვათ ეს. შემდგომში ეს სრულიად არ არის. ეს არის სისტემა, ვინაიდან ამ სისტემაზე დავჭით ახლა ერთ-ერთ სიტყვას, ამაზეც ვიტყვი თუ შეიძლება. ანუ რეალურად რაზე არის უყურეთ საუბარი, ხშირად ადარებენ, რომ აი ეს იგივეა რაც 2016 წელს იყო. სინამდვილეში კი სისტემა როგორც ესეთი არსობრივად იგივეა, მაგრამ ერთი დეტალი არის, რაც არის განსხვავებული აი იმ ესე ვთქვათ წინა არჩევნებთან შედარებით, ანუ თუ როგორ უნდა ჩატარდეს ახლა 2020 წლის არჩევნები. ეს არის საარჩევნო ბარიერი. საარჩევნო ბარიერი თუ ადრე იყო 5%-იანი, დღეს არის 3%-იანი. ეს თითქოს უმნიშვნელო ცვლილება, რაზეც არ ამახვილებენ ყურადღებას, მნიშვნელოვანი არის რა თვალსაზრისით. ანუ ის აი რა რითიც დავიწყეთ მსჯელობა და თქვენ რო თქვით, რომ შედარებით პოლიტიკურ პარტიებს ჰქონდეთ შესაძლებლობა წარმოდგენილიყო პარლამენტში. მით უმეტეს ბლოკებად გაერთიანების შესაძლებლობასაც იცით, რომ თქვენ ეს ითვალისწინებს და მე ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით უზრუნველყოფილი იქნება მათ შორის შედარებით ნაკლები მხარდაჭერის მქონე პოლიტიკური ჯგუფების წარმოდგენა პარლამენტში, ვიდრე ეს შესაძლებლობა მათ ექნებათ მაგალითად 2024 წელს დადგენილი უკვე საარჩევნო სისტემით, ხო, სადაც არც ბლოკების გაერთიანება არსებობს, სადაც 5%-იანი ბარიერი არის. აი, უყურეთ მაგალითს გეტყვით ესეც, რომ პირობითად ვიძახი, აი არჩევნები 2016 წლის რომ ჩატარებულიყო ამ წესის მიხედვით, როგორც ეხლა ჩატარდება ეს არჩევნები უკვე 2020 წელს, ხო? უყურეთ როგორი პოლიტიკური კონფიგურაცია გვექნებოდა პარლამენტში. უმრავლესობას არ ეყოლებოდა კონსტიტუციური უმრავლესობა, იცით რომ როგორც თავიდან უმრავლესობა იყო წარმოდგენილი, ბევრად უფრო ნაკლები წევრისგან იქნებოდა წარმოდგენილი, ვიდრე ეს არის ის იქნებოდა კონსტიტუციური უმრავლესობა. გარდა ამისა, პარტიული პლურალიზმის ნაწილში წარმოდგენილი იქნებოდა კიდევ დამატებით, გარდა იმ ჯგუფებისა, რომელიც ახლა არიან 4 პოლიტიკური ჯგუფი. ეს იქნებოდნენ თავისუფალი დემოკრატები, ნინო ბურჯანაძის პოლიტიკური გაერთიანება, ლეიბორისტული პარტია და თუ არ ვცდები პაატა ბურჭულაძის აი მაშინის პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც მას ჰქონდა. ანუ სრულიად სხვა პოლიტიკური კონფიგურაცია იქნებოდა. ამ სისტემის პირობებში ერთი მხრივ სტაბილურობა, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ესეც იქნებოდა უზრუნველყოფილი, იმიტომ რომ მეტნაკლებად მხარი გუნდი იქნებოდა წარმოდგენილი უმრავლესობის სახით, თუმცა არაკონსტიტუციური უმრავლესობით, ჩვეულებრივი უმრავლესობით იქნებოდა იგი წარმოდგენილი. და მეორე მხრივ უზრუნველყოფილი იქნებოდა პარტიული პლურალიზმი.
ანუ ეს მაგალითი რატომ მოვიყვანე ხა? ანუ ფაქტია რომ მოხსოვს ჩვენ თუ არ მოხსოვს ჩვენ გადავედით ამ სისტემაზე. ეს მოხსენულობა გვაქვს და მე პირადად იქ საუბარი არის გერმანულ მოდელზე და ასე შემდეგ, არ ვიცი ამაზე თუ გვექნება დრო შეგვიძლია ამაზეც ვისაუბროთ. მე პირადად ვერ ხედავ სხვა ალტერნატივას, განა იმიტომ რომ თქვა არ მინდა. იქნებ მომწონს ძალიან ეს გერმანული მოდელი, მაგრამ და მინდა მას ხარ დაუჭირო, მაგრამ ერთი რომ გერმანული მოდელი კონსტიტუციასთან შეუსაბამოა, მეორე რომ სხვა მხრივ არ არსებობს რესურსი კონსტიტუციაში ცვლილებების განხორციელების. ანუ ჩემი აზრით ესეთია მოცემულობა, რომ ჩვენ ყველა შემთხვევაში 2020 წელს ჩავატარებთ არჩევნებს შერეული სისტემის საფუძველზე. აი იმ ცვლილებების გათვალისწინებით, რაზეც მე ვისაუბრე და რის პირობებშიც იქნება მაქსიმალურად უზრუნველყოფილი ერთი მხრივ ესე ვთქვათ სტაბილურობაც და მეორე მხრივ პოლიტიკური პარტიული პლურალიზმით საქართველოს პარლამენტში. ამიტომ ნუ მოვახდენთ რაღაც. ბატონ გიორგი, მოდით მე კარგად მინდა რომ გესმოდით. აქ მე არ ვიცი რამდენად შეატყეთ სულ სხვადასხვანაირად უყურებთ ამ სისტემის საკითხს. მე პირადად საერთოდ არ მგონია რომ სისტემის საკითხი არის პანაცეა. პოლიტიკური განვითარებისთვის, დემოკრატიული განვითარებისთვის საერთოდ არ ვთვლი, რომ სისტემა ამდენად მნიშვნელოვანია, როგორც ჩვენ ამას ყველა განვიხილავთ ახლა ამ წუთას, მაგრამ თავარი რატომაც ამას განვიხილავთ, ეს არის რომ თავად ხელისუფლებამ ასეთად შემოგთავაზა ის იმ განცხადებით, რომელიც წეგან ვახსენოთ 24 ივნისის განცხადებით, რომ ეს არის ხელისუფლების ერთპიროვნული ინიციატივა, ის ამითი შეხვდა იმ გამოწვევებს, რომელ გამოწვევებსაც შეხვდა და უპასუხა იმ თავარ რაღაც რეალობას მოცემულობას, რომელსაც უპასუხა და ამან უფრო გახადა ის მნიშვნელოვანი და ამდენად რაღაცა ყოვლის მომცველი. ვიდრე თქვათ ის რომ ეხა ჩვენ განვიხილავთ ამას ამდენ ყურადღებას ვხარჯავთ ამაზე ყველაფერზე, ხო? ლოგიკაში. თუმცა იმ ნაწილში ბოლომდე ვერ დაგეთანხმებით, რომ საარჩევნო სისტემებს როგორ არა ძალიან დიდი მნიშვნელობა. ცხადია, ძალიან დიდი მნიშვნელობა. ძალიან დიდი მნიშვნელობა, მაგრამ პირდაპირ ტოლობის ნიშანი პროპორციულსა და დემოკრატიას ან მაჟორიტარულსა და არადემოკრატიულ შორის უბრალოდ შეუძლებელია რომ დავსვათ სადმე რომელიმე ქვეყანაში და მათ შორის საქართველოში, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში ბაქარმა წეგან კითხა და ზუსტად აი ეს კითხვა მინდა გავაგრძელოთ კონსენსუსის საკითხი ოპოზიციასთან, რომელიც დღეს რთულად სანახავია ეს კონსენსუსის საკითხი, მაგრამ მე მგონია რომ ხელისუფლებას ეს კონსენსუსი სჭირდება და სჭირდება რამდენიმე მნიშვნელოვანი ამოცანიდან გამომდინარე. უპირველესი ეს არის თქვენ ახსენეთ მათ შორის სხვა საარჩევნო კანონმდებლობის ცვლილება, ხო? ანუ საარჩევნო კოდექსში შეგვიძლია განახორციელოთ. მესმის რომ უმრავლესობით ეს შეგიძლიათ განახორციელოთ, მაგრამ არსებობს საერთაშორისო საზოგადოება, რომელთან იმიჯისთვის საჭიროა რომ ოპოზიციასთან ხმობაც არსებობს ამ საკითხებზე, ვთქვათ, იქ საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების საკითხი იქნება ეს თუ პარტიათა დაფინანსების საკითხი იქნება და ასე შემდეგ. ეს საინტერესო საკითხებია და მნიშვნელოვანია იმიჯური საკითხებია, რომ ოპოზიციასთან შეთანხმებული იყოს და ვთქვათ, ესე იყოს წარმოჩენილი, ხო? და მეორე საკითხი მინდა კითხოთ ამ შემთხვევაში კიდე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიციის ერთ-ერთმა ლიდერმა გიგი უგულავამ თქვა, რომ თუ მოხერხდება არჩევნების ბოიკოტირება 2020 წელს და ჩაიშლება არჩევნები, შემდგომი არჩევნები უკვე უნდა ჩატარდეს 24 წლის კონსტიტუციით, ანუ სრულად პროპორციული სისტემით. რამდენად ეს ასია, ანუ წმინდა თეორიული თვალსაზრისით, კონსტიტუციური თვალსაზრისით, რამდენად ეს ასეა, რომ თუ ჩაიშლება არჩევნები, მაშინ პროპორციული სისტემით მოგიწევთ შემდგომი არჩევნების ჩატარება და მეორე, რამდენად აქვს თქვენი აზრით ოპოზიციას იმის რესურსი, რომ ჩაშალოს 2020 წლის არჩევნები. და რა იქნება ხელისუფლების ინსტრუმენტი იმისა, რომ არჩევნები ჩატარებულად და თქვათ ლეგიტიმურად იყოს ცნობილი მთელი საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. ვიცით, მე იმედი მაქვს, რომ ეს ამ ასე ვთქვათ საპროტესტო აქციების და აი ამ მიტინგების ფორმატიდან გადავალთ სხვა რეჟიმში, დისკუსიის რეჟიმში და ამ მოცემულობაში რა თვალსაზრისითაც შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ ეს კანონმდებლობაში იქნება თუ ასე შემდგომ რაღაც გარკვეული კონსენსუსი მივახციოთ, მე მგონია რომ მე იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში რომ ჩვენ ამ რეჟიმში გადავალთ. ეხლა არჩევნებამდე კიდევ ერთი წელია, ცოტა ნაკლები.
თუმცა არ არის ეს მოკლე პერიოდი, ამ ხნის განმავლობაში პროცესები როგორ განვითარდება არ არის მარტივად პროგნოზირებადი, ბევრი რამე შეიძლება შეიცვალოს. 19 ივნის რო ყველაფერი კარგად იყო და 20 ივნის ერთ დღეში ბევრი რაღაც შეიცვალა, ხო? ამიტომ რა მოხდება, წინ რა იქნება, ესე იგი ამის თქმა ცოტა რთულია, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ეს მიიღებს საბოლოო ჯამში კონსტრუქციულ ხასიათს და ჩვენი მხრიდან რა თქმა უნდა საარჩევნო კოდექსში თუ კი რა შეიძლება რაიმე შევცვალოთ იმისათვის რომ მეტად უფრო მისაღები გახდეს კანონმდებლობა უკვე მათ შორის ოპოზიციისთვისაც ბუნებრივია ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ. ამიტომ საპარლამენტო ფორმატი დისკუსიის რეჟიმი არის ფიქრობ რომ ერთადერთი გამოსავალი ამ სიტუაციიდან. აი ძალიან ტექნიკურად რომ გამცეთ მოკლედ პასუხი იმაზე, რამდენად ასეა რომ თუ 2020 წლის არჩევნები ვერ ჩატარდა, შენ განმეორებითი არჩევნები მე ვერ ხედავ პირველ რიგში ვიტყვი იმას რომ ეს კითხვა და ამის თქვენ რესურსი იმისა რომ ვერ ჩატარდეს მე ვერ ხედავ. კი ბატონო. აუცილებლად ჩატარდება. და აუცილებლად ამ არჩევნებს ჩვენ ჩავატარებთ სამართლიან თავისუფალ და დემოკრატიულ გარემოში. კონსტიტუციურად კითხეთ, ანუ ნებისმიერი შემდგომი არჩევნები, როგორც ხდება სამართლებრივად თუ მეკითხებით, კი მე თქვი კიდეც ეს, აი დღეს რო დავიწყე ერთ-ერთი მაშინაც ახსენეთ, ესე თქვა რომ საუბრობდი რისკებზე, ერთ-ერთი ეს თქვი რომ სწორედ ეს რისკიც არსებობდა თქო რომ შეიძლებოდა ჩატარებულიყო 2020 წლის არჩევნები, აი ბარიერის გარეშე სისტემით და ეს თქვა ბლოკების გარეშე ერთიანებით და მას კრიზისი გამოეწვია, ვერ გამომჟღავნებულიყო ეს ვთქვათ მთავრობის დაკომპლექტება ვერ მოხდარიყო, რაც ავტომატურად იწვევს პარლამენტის დათხოვნას და შემდგომ უკვე არჩევნები ტარდება 5%-იანი ბარიერის პირობებში. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ამ დისკუსიისთვის. ჩვენ დაგიბრუნდებით საავტორო ხედვით, ზვიად აბაშიძე იქნება დღეს პოლიტოლოგი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, ჩვენი სტუმარი საავტორო ხედვაში და ის საკუთარ ხედვას წარმოგვიდგენს საარჩევნო სისტემებთან დაკავშირებით. დაგველოდეთ მისი ვიდეო ბლოგის შემდეგ დაგიბრუნდებით ეთერში სტუმართან ერთად. თანამედროვე სოფლიოში არსებობს ორი ძირითადი ტიპის საარჩევნო სისტემა. ეს არის ეგრეთ წოდებული პროპორციული საარჩევნო სისტემა და ეგრეთ წოდებული მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა. მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა უმთავრესად გავრცელებული ამერიკის შეერთებული შტატებში, დიდ ბრიტანეთსა და საფრანგეთში ეს გამორჩეული ქვეყნები შეგვიძლია დავასახელო და დანარჩენი ტიპის დემოკრატიებში უმთავრესად გავრცელებულია პროპორციული საარჩევნო სისტემა. თუმცა გვაქვს აგრეთვე მათი ნაზავი, რასაც შერეულ საარჩევნო სისტემას უწოდებენ. ყოფილმა საბჭოთა ქვეყნებმა 91 წლების დასაწყისიდან მათმა უმრავლესობამ აირჩიეს შერეული საარჩევნო სისტემა, რომელსაც ჰქონდა თავისი გამაპირებებელი მიზეზები და ფაქტორები. დღემდე მან იარსება პოსტსაბჭოთა ქვეყანათა დიდ ნაწილში, თუმცა მისი განვითარება სხვადასხვა კუთხით წარიმართა ამა თუ იმ ქვეყანაში. თუმცა ზოგადად უნდა ითქვას, რომ როგორც ერთი საარჩევნო სისტემა, ესე მეორე საარჩევნო სისტემა ზოგადად დემოკრატიის დამკვიდრებას ემსახურება და თავისთავად ღირებული არც ერთია და არც მეორე გააჩნია კონკრეტული სახელმწიფოებრივი კონტექსტი და კონკრეტული ქვეყნის საჭიროებას. საქართველოს შემთხვევაში იმის გამო, რომ პოსტსაბჭოთა მთელი ეპოქის განმავლობაში გავრცელებული იყო შერეული საარჩევნო სისტემა, იყო იმის იმედი, რომ პროპორციული საარჩევნო სისტემა უფრო მეტად შეძლებდა პარლამენტში სხვადასხვა პოლიტიკურ ძალთა წარმომადგენლობითობას. თუმცა დღევანდელ ვითარებაში ეს არ განხორციელდა და ის გადადებულია 2024 წლისთვის. უნდა ითქვას ერთი რამ, პროპორციული არჩევნები ძირითადად დამახასიათებელია წმინდა საპარლამენტო დემოკრატიებისთვის. ამ გაგებით საქართველოს თითქოს და მიუყვება ამ ტრადიციას. თუმცა ჩვენი საჭიროება გახლავთ შემდეგი: ერთი, რომ გაჯანსაღდეს პოლიტიკური პარტიები, რომელიც გვაქვს დღევანდელ საქართველოში და მეორე, რომ ელიტებს შორის ერთგვარი კონკურენცია უფრო კონსენსუალური გახდეს და მან სპორტ კონფლიქტური სახედენ უნდა დაკარგოს. უმჯობესი იქნება თუ საქართველოში არსებული მთავარი პოლიტიკური ძალები გამონახავენ საერთო ენას საიმისოდ, რომ შეთანხმდნენ თუ რას ნიშნავს დემოკრატიული სახელმწიფო და რას ნიშნავს არჩევნები დემოკრატიული სახელმწიფოსთვის. დემოკრატიის მთავარი საფუძველი გახლავთ მოსახლეობა და არა საარჩევნო სისტემა და თუ ჩვენ ვაწყდებით იმ პრობლემას, რომ ზოგადად საარჩევნო სისტემა არის თუ არა დემოკრატიული, იმ თვალსაზრისით გვეშინია თუ არა არჩევნების გაყალბებისა. აი მე მგონი აქ იკვეთება ჩვენი მთავარი ინტერესები, რადგანაც ხშირად ოპოზიციურ პარტიებს აქვთ იმის შიში, რომ შერეული საარჩევნო სისტემის პირობებში მმართველ ჯგუფებს შეუძლიათ მაჟორიტარი კანდიდატურის მონოპოლიზაცია. ანუ ესე იგი არჩევნების გაყალბება და რეალურად ესე იგი გამოდის, რომ არ არსებობს შეთანხმება მასზე, რომ არჩევნებს არ ვაყალბებთ და არჩევნებს ვატარებთ სამართლიანად და დემოკრატიულად.
ბრუნდებით ეთერში, როგორც გითხარით, ჩვენი სტუმარია პოლიტოლოგი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ბატონი ზვიად აბაშიძე. საღამომშვიდობის, მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხართ. პირველი ყოვლისა მინდა დავიწყო იმ პათოსით, რომელიც თქვენს ვიდეო ბლოგში იყო. და კითხოთ ასეთ რამ გამოიწვია რომ ჩვენთან ამდენად ამხელა მნიშვნელობა მივანიჭეთ თავად სისტემის საკითხს და რამდენად სწორად განვიხილავთ თქვენი შეფასებით ამ სისტემის აუცილებლობა, არაუცილებლობას, პანაცეურობას ამ სისტემისა, რომ თუ არ გადავალთ პროპორციულზე ჩვენი დემოკრატია არ განვითარდება და ასე შემდეგ. საბოლოოდ ეს ფუნდამენტური საკითხია ჩვენი პოსტსაბჭოური განვითარების ეპოქის. რამდენადაც რომ თუ გადავხედავთ ან ლიტერატურას, ან უბრალოდ მოკლე ისტორიას, როგორ ხდებიან ავტორიტარული რეჟიმები, დემოკრატიები, იქ აღმოჩნდება, რომ ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს მინიჭებული ეგრეთ წოდებული ელიტების შეთანხმებას, ანუ მთავარი პოლიტიკური პარტიების შეთანხმებას მასზე, რომ ჩვენ ყველა ვთანხმდებით, რომ გვექნება დემოკრატია, დავიცავთ დემოკრატიულ წესებს და დემოკრატიას არ გადაუხევთ, რომ ესე პოლიტიკური თამაშის დროს. ესე ასეთი შეთანხმება, როგორც ჩანს, ჩვენს პოსტსაბჭოურ ეპოქაში არ მომხდა არაჯერჯერობით, ამიტომ ესე იგი ყოველი მხარე, რომელიც ოპოზიციას რჩება, როცა ის აღარ არის უკვე ხელისუფლებაში, ეძებს რაღაცა ტიპის რესურსს საიმისოდ, რომ ესე იგი თითქოს და საჯარო, ასე ვთქვათ, სივრცეს მიაწოდოს ეს ინფორმაცია, რომ თუ სისტემა არ შეიძლება, დემოკრატია არ დამყარდება. ესე იგი, აქ ჩანს სწორედ ყველაზე მეტად ჩვენი საზოგადოებრივი პოლიტიკური პოლარიზაცია უფრო ვიდრე შეიძლება საზოგადოებრივი. და ეს პოლიტიკური პოლარიზაცია სამწუხაროდ ხშირად საზოგადოებასაც გადაეცემა ხოლმე ეს იმპულსები და ამის გამო არის სწორედ ის, რომ ხშირად გგონია, რომ მხოლოდ რომელიღაცა სისტემა არის თავისთავად პანაცეა. მაგალითად იყო პერიოდი, რომ ფიქრობდით, რომ საარჩევნო სისტემას თავი დავანებოთ, რომ საპრეზიდენტო მმართველობა იყო პანაცეა, იყო რაღაც ადამიანი ფიქრობდა, ხო? გავიდათ რომ თქვით, რომ არა ბატონო, საპრეზიდენტო მმართველობა თუ ყოველთვის ის კლასიკური საპრეზიდენტო ჩვენთან ეს არ ყოფილა არასდროს, მაგრამ რაც იყო, რა, ესე იგი. ის ავტორიტარებს აყალიბებს და მოდით გადავდეთ ახლა საპარლამენტო რეჟიმზე, იმიტომ რომ ის ხელს შეუწყობს დემოკრატიას. აბატონო, გადავდით საპარლამენტო მმართველობაზე, მაგრამ ახლა უკვე მივადექით საარჩევნო სისტემას, მარტო თურმე საპარლამენტო რეჟიმიც არ არის საჭირო და საჭირო ახლა უკვე საარჩევნო სისტემას შევცვალოთ. ესე იგი აქ ჩანს აშკარად, რომ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ძალები, რომელთა ხელში თავმოყრილია პოლიტიკური ძალაუფლება, ასე ვთქვათ, ფუნდამენტურ საკითხებზე ვერ ახერხებენ შეთანხმებას. ვერ ვახერხებთ შეთანხმებას, რომ ესე იგი ჩვენ გვინდა დემოკრატია თუ არ გვინდა დემოკრატია. ესე იგი ერთის მხრივ გვინდა დემოკრატია, ყველა პოლიტიკური პარტიას ვისაც არ მოკითხულ, ყველას უნდა რომ ხელისუფლებაში მოვიდეს დემოკრატიულად და რომ არჩევნები იყოს დემოკრატიული, მაგრამ ყველა ხელისუფლებას შემდგომში რაღაცნაირად ეძნელება თითქოს რა ვიცი, ცოტა შემცირება საკუთარი ძალაუფლებისა და ამიტომ და ოპოზიციას კი სადღაც თითქოს ეჩქარება, რომ ძალაუფლება დროზე ადრე მოიპოვოს. ესე ვიდრე სხვა შეიძლება ეს არჩევნები იყოს. ამიტომ ამ შემთხვევაში მე რომ კაცს მოგითხოს, საარჩევნო სისტემა ისეთ იქნება თუ ასეთ იქნება თუ ეს ფუნდამენტური შეუთანხმოება იარსებებს ხელისუფლების მხრიდან რომ მან არ უნდა დათმოს ძალაუფლება და ოპოზიციის მხრიდან რომ მან დროზე ადრე უნდა რომ ძალაუფლება დაიბრუნოს ან უბრალოდ მოიპოვოს ამ შემთხვევაში ვერცერთი საარჩევნო სისტემა ამას ვერ დააბალანსებს იმიტომ რომ ბოლო ყველაფერს ქმნით ადამიანები არა ესე იგი სისტემასაც და ნებისმიერ ჩვენს პროცესს და ამიტომ თუ ადამიანები ვერ თანხმდებით რაღაც საკითხზე თავისთავად სისტემა თუ სისტემას დამცველი არ ეყოლება ის ვინ უნდა დააბალანსოს ეს განც არავინ ალბათ ჩემი აზრით უფრო ასეთ იქნებოდა ზვიად აი ესე იგი საავტორო ხედვაში რაც აღნიშნე იმაზე მინდა ორი რაღაცას ვთქვათ კითხვა რო დაგისვა ერთი არის მაგალითად ახსენეთ თქვენ რომ აი პოლიტიკის, ქართული პოლიტიკის გაჯანსაღებისთვის და შემდეგ ვთქვათ ელიტებს შორის კონკურენციისთვის ეს ასე ვთქვათ მეთოდი შეიძლება იყოს გამოსადეგი, მაგრამ როგორ ფიქრობ აი მაშინ როდესაც ანუ პოლიტიკის გაჯანსაღებას რა უწყობს ხეს და პარტიული ცხოვრებას ხო პირველ რიგში მათ შორის უნდა მიმდინარეობდეს პოლემიკა ხო ეკონომიკურ, კულტურულ, მორალურ საკითხებზე ხო იდეოლოგიური განსხვავება ანუ კონკურენცია რაზე უნდა ეფუძნებოდეს განსხვავებულ იდეოლოგიურ ორიენტაციებზე ხედვაზე ხო რომ გამდიდდეს პოლიტიკური ცხოვრება ანუ თუ ეს კომპონენტი არა გვაქვს ეს პროპორციული ხომ არ რჩება უბრალოდ რაღაცა ფორმალურ კატეგორიად და მეორე ახსენე აი მაჟორიტარების მონოპოლიზაცია და გაყალბების საფრთხე ასე ვთქვათ. აი ეს რო ცოტა კიდე განმარტოთ რა იგულისხმება თამაში. კი ბატონო, ის აბსოლუტურად მართალია, რომ თუ პოლიტიკური პარტიები დარჩენილია მხოლოდ ასე ვთქვათ, არა ხედვითი კონკურენციის პირობებში და მხოლოდ დარჩებიან ჩიხველი ძალაუფლების გაყოფის კონკურენციის პირობებში, საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა ეს მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა იქნება თუ როგორი საარჩევნო სისტემა იქნება, მაგრამ ამის ფონზე შესაძლებელი იყო უბრალოდ ეს თეორიული დაშვება და დაუშვათ თან ეს იმ თვალსაზრისით რომ
ესე იგი ერთი რომ არსებული თქვა მმართველი გუნდის შეპირება იყო რომ უნდა ყოფილიყო 2020 წელს საპარლამენტო ესე იგი ბოდიშით პროპორციულ საარჩევნო სისტემა და ესე თქვა განხორციელებული და მეორე რომ ჩვენ გადავიდეთ კლასიკურ საპარლამენტო რეჟიმზე და თუ დიდ ბრიტანეთს არ ავიღეთ პრაქტიკულად ყველა უმთავრეს შემთხვევაში საპარლამენტო დემოკრატიები პროპორციულ წარმოადგენლობას ემყარებიან უმთავრეს შემთხვევაში ესე იგი ამ შემთხვევაში შესაძლებელი იყო რომ ესე იგი ამ უბარიერო საარჩევნო ასე ვთქვათ სისტემას რომელიც შეიძლება თავისთავად პრობლემატური იყოს ბევრი თვალსაზრისით გარკვეული მცირე ჯგუფების ახალი ჯგუფების გენერირება მოეხდინა პოლიტიკურ პროცესში რომლებიც ხო აი ვერ ახერხებენ აი მსხვილი პოლიტიკური პარტიების არსებობის ფონზე რომელთაც უკანასკნელ მსხვილი ფინანსებით გასულ შემთხვევაში და წვრილი პოლიტიკური ჯგუფების ხელში ბევრი რესურსები აღარ რჩება რომ მათ მოახერხონ ახალი მობილიზაცია და შესაძლებელი იყო უბრალოდ ამ სისტემას რაღაცნაირად ბიძგი მიეცა ხა როგორ მისცემდა რა თქმა უნდა ჩვენ ზუსტად ეს არ ვიცით ნახავდით უბრალოდ მაგრამ თეორიის დაშვების დონეზე შეიძლებოდა ასეთ მოხდარიყო და პირიქით მე ვიტყოდი რომ როგორც ოპოზიცია არსებული მთავარი ოპოზიციური პარტიები რომლებიც არიან და ისე მმართველი ჯგუფი ამით მხოლოდ მოიგებდა ისინი ამ თავს არ წაგებდნენ მეორე საკითხი მაჟორიტარების მონოპოლიზაცია და აქ ხო როგორც ჩანს ბოლო პერიოდია რომ პრინციპში მაჟორიტარული საარჩევნო ხება ჩვენ შემთხვევაში რა არის უბრალოდ ტერიტორიული წარმომადგენლობის პრინციპია პრაქტიკულად არა ესე პარლამენტის ზემოპარლამენტის არარსებობის პირობებში მაგრამ ეს ტერიტორიული ერთეული მოსდასტოთ ჩვენთან რომელიც არსებობს ის ხო პრაქტიკულად ტერიტორიული ინტერესებს არ გამოხატავს მუნიციპალიტეტები ეს ხო არ არის ის სისტემის საბჭოური ძველი მოდელი რომელიც არავითარ ტერიტორიულ ინტერესს არ გამოხატავს ამიტომ შესაბამისად უმთავრეს შემთხვევაში შეიძლება რამ გამონაკლისის შემთხვევა ყოფილიყო მაგრამ მაჟორიტარული დეპუტატები ცდილობდნენ გაეხანგრძლივებინათ საკუთარ თანამდებობის მოადა და ძალიან ბევრი ქმნიდნენ ხშირად ეგრეთ წოდებული კლიენტელურ ქსელს ადგილებზე და თქვათ შეიძლება ხანდახან ადგილობრივ გამგებელ და თუ ახლა უკვე მერთან გარკვეულ გარიგებებში შესრულიყვნენ რომ ესე იგი რაღაცნაირად ძალაუფლების განხორციელება მათი მოხდარიყო. ამიტომ ესე იგი ამ თვალსაზრისით ეს რაღაცა ნაკლოვანმა ჩვენ მაჟორიტარულ საარჩევნო საკუთარ ნაწილს ჰქონდა თუმცა კიდევ ერთხელ ყველა შემთხვევაში შეიძლება ეს ასე არ იყოს მაგრამ აქ თავარ კიდევ ესეც რომ არ იყოს თუ ჩვენ თავხდებით მასე რომ არჩევნებს ვერ ვატარებთ დემოკრატიულად, მაშინ ეს ესე იგი შერეული საარჩევნო სისტემის პირობებში იქნება თუ პროპორციული საარჩევნო სისტემის პირობებში ამას არაერთი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ თუ ჩვენ არჩევნებს ვატარებთ დემოკრატიულად, ამ შემთხვევაში თუნდაც ასეთი მაჟორიტარული დეპუტატები, რომლებიც თქვათ არ მოხწონს არა რაღაც თვალსაზრისით, შეგვიძლია რომ დემოკრატიულ წესით გადავირჩიოთ. თუ საარჩევნო, ასე ვთქვათ, პრინციპები და დემოკრატიის პრინციპები დაცულია. ხა თუ არ არის დაცული, ეს აქ უკვე აზრს კარგავს ყველაფერი. უბრალოდ აქ არის ასეთი დაშვება, რომ აი მაჟორიტარული დეპუტატები მაინც აი გამოიყენებენ ეს არ ვიცი სხვადასხვა რესურსს აიმისოთ, რომ მათ არ დაუშვან დემოკრატიულ არჩევნებს. აქ უკვე სახელმწიფოს შემოდის. იცი რა არის, როცა ბაქარი გეკითხებოდათ. რომ მართალია რომ პოლიტიკური ველი ჩვენთან მით უმეტეს არ არის ესეთი მდიდარი რომლის ასახვისთვისაც ყოველთვის თუ არა უკეთესი იქნებოდა პროპორციული თუმცა მეც გეთანხმებით რომ ალბათ გამიჩნდა ასოციაცია ეკონომიკასთან როგორც არსებობს ხო მოთხოვნა მიწოდება რომ მოთხოვნა შეიძლება კი არა მოთხოვნა აყალიბებს მიწოდებას ასევე მიწოდება შემთხვევაში მოთხოვნასაც აყალიბებს იგივე სიტუაცია იყო ეხლა მე გარგა გიკვირდება რომ მემარცხენე პოლიტიკური იდეოლოგიის რაღაცა მიმდევარი ვარ. ჩემი ღირებულებების მქონე ადამიანებისთვის შეიძლება, არ ვიცი, ღირებულებრივად ბევრი ადამიანი იზიარებს, თუმცა ესე პოლიტიკური წარმომადგენლობა შეიძლება ყოფილიყო 1, 2, 3 ადამიანი პარლამენტში, ხო? ანუ ჩემნაირი ადამიანები კარგავენ შანსს ამ ჩემი ღირებულებების მატარებელი წარმომადგენლები მყავდეს პარლამენტში და ისევ აი ამ რაღაცა ბინალურ ერთმანეთის გამომრიცხავ პოლიტიკურ ორ ჯგუფში ვიკეტები, ხო? რაღაც ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა და მაჟორიტარული ტიპის სისტემა ყალიბდება, როცა ორი ძირითადი პარტია არის და ამათ შორის უნდა ავირჩიო. ანუ ეს იყო ჩემთვის ის რის გამოც დასაწყისი დავიწყე გადაცემის რომ გული მწყდება, თორე ცხადია რომ არ ვსაუბრობ იმაზე რომ მაჟორიტარული სისტემა არადემოკრატიულია, რა თქმა უნდა არა. ასევე მინდა რომ ესე იგი თქვენ საუბრობდით რომ მაჟორიტარები იხანგრძლივებენ საკუთარ ვადას და ასე შემდეგ. და ხშირად არის ხოლმე ესე იგი საუბარი რომ თუ მომგები ხარ არჩევნების, მაშინ ამ მაჟორიტარსაც მოუგებ. რაც გასაგებია რომ ასე არის, მაგრამ უბრალოდ უცებ მინდა რომ რამდენიმე ციფრი წავიკითხო. უკანასკნელ არჩევნებში 73-დან 73 მოიგო მაჟორიტარული ოლქი
სახელმწიფო პარტიამ. 2012 წელს და ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ ის არჩევნები ჩვეულებრივი არჩევნები არ იყო, ხო? თბილის გარეთ ნაციონალურ მოძრაობამ უფრო მეტი მაჟორიტარი გაიყვანა. თბილისში 10-დან 10 მოახერხა ქართულმა ოცნებამ. 2008 წელს 75-დან 71 გაიყვანა ერთიანობრივ ნაციონალურ მოძრაობამ. ეს მაშინ, როცა არც ერთ შემთხვევაში 2008 წელს იყო 52 თუ 56% მხარდაჭერა პროპორციულად. ანუ უფრო ნაკლები უჭერს ხოლმე მოსახლეობის პროპორციულად ხარს და გაყავს 90%-ზე მეტი მაჟორიტარი. ასე არის 2003 წელს, 99 წელს და ასე შემდეგ, რომ უდიდესი უმრავლესობა გაყავს სახელმწიფო პარტიას. ეს, ანუ უბრალოდ ჩვენ პოლიტიკურ ველში ხარ ვცხოვრობთ ისე, რომ ვართ რაღაცა ცარიელი ამ გარემოებებიდან, ან ისტორიული კონტექსტიდან, ხო? მე ვფიქრობ, რომ ეს ამის გათვალისწინება არის ხოლმე ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი. და ეხლა საუბრობდით, ეს უბრალოდ ჩვენი სტუმარი საუბრობდა 2024 წლის არჩევნებზე, რომელიც ჩატარდება დიდი ალბათობით პროპორციული წესით. თუმცა აქაც გაჩნდა საკითხი, რომ შეიძლება პლებისციტზე დადგეს საკითხი. თქვენი აზრი მაინტერესებს, რომ ანუ რამდენად გათვითცნობიერებული არის საქართველოს მოსახლეობა ჯერ ესეთი ამაში და თუ შეიძლება ვისაუბროთ, რომ რაღაცა წინასწარ განწყობები მაინც არსებობს იმისი, რომელი სისტემისკენ იქნება მოსახლეობა უფრო მხარდამჭერი. ანუ რაღაცა ობიექტური განზომილებები, თქვენ ისტორიული განზომილებები თუ გვაქვს იმისი, რომ ვთქვათ, რომ ანუ რაღაცა ქვეყნებზე ვიცით, რომ ესენი არიან რაღაც მაჟორიტარული სისტემისკენ მიდრეკილები, ხო? ჩვენთან თუ შეიძლება რომ ესეთ რაღაცაზე ვისაუბროთ. მოდით ასე ვთქვათ, აი თქვენ საინტერესო სტატისტიკა მოიყვანეთ მაჟორიტარებთან დაკავშირებით, რომ ჩვენ პრაქტიკულად ყველგან ხედავთ, რომ ესე იგი მართველი პარტიები მაჟორიტარული კანდიდატების ხარჯზე აღწევენ უმრავლესობებს, ესე ვთქვათ, არჩევნების შედეგად რა. რაში აქვს საქმე, ამორჩეული ერთი მხრივ თითქოს ხმას აძლევს იმ მაჟორიტარულ კანდიდატს, რომელი პარტიის წარმომადგენელი ის არის, მაგრამ პარტიას არ აძლევს ხმას, ესე იგი. აქ არის ასეთ საკითხი, თვითონ პოლიტიკური პარტიები რამდენად ლეგიტიმურნი არიან ჩვენს პოლიტიკურ წარმოსახვაში, მოსახლეობის პოლიტიკურ წარმოსახვაში. ესე იგი, აღმოჩნდა, რომ ეს ადასტურებს მას, რომ პოლიტიკურ პარტიაზე მეტად ადამიანის შესაძლებელი უფრო ისწრებს, რომ ლეგიტიმური იყოს კონკრეტული პირი, პერსონალია. ესე იგი ჩვენი წარსული ცხოვრება და ჩვენი ისტორიული ცხოვრება და ეს საბჭოთა კავშირი თუ კიდე მანამდელი ცხოვრება მაინც გამომდინარე პარტია ჩვენთან ჯერჯერობით როგორც დემოკრატიის ესე იგი ერთ-ერთი ფუნდამენტი თუ ინსტიტუტი ვერ შედგა და რომ ის უნდა იყოს მთავარი წარმომადგენლობითი ესე ვთქვათ პრინციპის განმახორციელებელი საზოგადოებაში. ამიტომ მოსახლეობა ხშირად პარტია ბევრისთვის საბჭოთა კავშირთან ასოცირდება, არის ესეთ ხალხის და ამიტომ მას ურჩევნია რომ ვისაც ის პირადად იცნობს და შეიძლება ხანდახან ეგრეთ წოდებული კლიენტელური სისტემით არის მასთან დაკავშირებული, ან რაღაცა ფორმით არის მასთან დაკავშირებული, ამჯობინოს რომ მასთან იქონიოს კონტაქტი. შესაბამისად, ჩვენ რომ ჩავატაროთ რეფერენდუმი ან პლებისციტი, არ ვიცი ხა მე რა შედეგს მივიღოთ და შეიძლება დადგეს ასეთი მომენტი, რომ მოსახლეობა შეიძლება ხმა მისცეს მაჟორიტარულ მოდელს. ეს იმის გამო, არა იმის გამო, რომ საარჩევნო სისტემას აცნობიერებს ახლა ამას მოსახლეობის დიდი ნაწილი, იმიტომ რომ მოსახლეობა გაუნათლებელი ამას სპეციალისტები აცნობიერებენ მხოლოდ დეტალებს, რომ მოსახლეობის ფართო მასას ის როცა მეც არ ვიცი მედიცინის ყველა დეტალი, ასე მედიკოსმალიის პოლიტიკის ყველა დეტალი ამ თვალსაზრისით რა. და ამიტომ ესე იგი შეიძლება ხმა მისცეს მაჟორიტარულ ესე იგი სისტემას და არა კიდევ ერთხელ არა იმის გამო რომ ესე იგი მან იცის რომ რომელი საარჩევნო სისტემა ჯობია. უბრალოდ იმის გამო რომ დაღლილი ეგრეთ წოდებული ამდენი პოლიტიკური პარტიები ჩვენ გამოგიხსენებთ მასშტაბში გეტყვით რომ მიჩემნია იყოს ვიღაცა გასაგები ვისთანაც მე მივალ დავამყარებ კონტაქტს ვიდრე მე გაურკვევ პარტიებს. ზვიად, რამე ისიც გითხოთ ბოლოს, შეიძლება შედეგის თვალსაზრისით ერთი და იგივე შედეგს გვაძლევდეს პირობითად, მაგრამ ის გამოცდილება, რომელიც ჩვენ გვაქვს მაჟორიტარებთან დაკავშირებით ამ შემთხვევაში, რამდენად არის თავად მაჟორიტარულ სისტემასთან დაკავშირებული, იმიტომ რომ მე მეჩვენება, რომ ის უფრო დაკავშირებული პარლამენტის დაკომპლექტების წესთან, ვიდრე მაჟორიტარულ სისტემასთან, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ისე ვაკომპლექტებთ პარლამენტს, რომ მაჟორიტარებს საკმაოდ დიდი წონა აქვთ პარლამენტში, რა. და აქედან გამომდინარე, ხო არ ავწდით საკითხს, როცა ამაზე ვსაუბრობთ, ანუ შეიძლება ასეც ითქვას. ხო, ამიტომ რომ თუ მithumetes ჩვენს კონსტიტუციაში წერია, რომ ზოგადად გრძელვადიან პერსპექტივაში ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შემდეგ ჩვენი პარლამენტი უნდა იყოს ორპალატიანი, ხო? ორპალატიან შემთხვევაში თუ ერთ-ერთ პალატაში რომელიმეში ამ შემთხვევაში არ დავაკონკრეტებ
თუ ერთმანდატიანი წარმომადგენლობითი ადამიანი არსებობს, მაჟორიტარულის გარდა მას ვერაფრით ვერ ავირჩევს ხო? ხო? ანუ ხო ზუსტად აქ ხო ანუ პრობლემის გასაღები პარლამენტის დაკომპლექტებაში ხო არ არის ვიდრე საარჩევნო სისტემის თავისთავად ამაშიც არის. იმიტომ რომ აქ ჩანს სწორედ რომ ესე იგი მართული თუმცა ერთმანეთთან ძალიან დაკავშირებული საკითხებია. კი, გეთანხმებით. აქ ჩანს სწორედ რომ ესე იგი იმის ანალიზი შეიძლება გავაკეთოთ, რატომ მიიღეს ჩვენთან ასეთი გადაწყვეტილება, რატომ გაიზარდა მაჟორიტარების წილი, ესე იგი პარლამენტში. ესე იგი ფაქტია რომ მართველი პარტიები ეს ვინც არ ნაყოფილო აცნობიერებდა ამ მომენტს რომ პარტიული თვალსაზრისით ისინი ყოველთვის უფრო ნაკლებად რეიტინგულნი იყვნენ, ამიტომ მაჟორიტარები ამ შემთხვევაში მათთვის დაახმარე ძალა იყო. ამიტომ ესე იგი პრინციპში პარლამენტის დაკომპლექტების წესმა დიდ წილად ითამაშა ეს როლი, ეს უარყოფით როლი იმ თვალსაზრისით რომ მაჟორიტარების დემონიზაცია მოხდა ამ გაგებით, იმიტომ რომ მაჟორიტარული სისტემა არის ბატონო გავრცელებული დიდ ბრიტანეთში, საფრანგეთში ან ამერიკის შეერთებულ შტატებში. თუმცა განსხვავდება იქ ეს სისტემები ერთმანეთისგან, მაგრამ ეხლა რომელიმე ვიტყვით, რომ ან ეს ქვეყანა არ არის დემოკრატიული, მეორე არ არის დემოკრატიული, ან თქვა იტალიაში თუ არის თქვა პროპორციული, უფრო მეტად დემოკრატიული, ვიდრე თქვა დიდ ბრიტანეთთან თქმა არა. რა თქმა უნდა. მაგრამ აი სწორედ გეთანხმებით, რომ ეს კარგი შენიშვნა პარლამენტის დაკომპლექტების წესი ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს მაჟორიტარების დემონიზაციაში. და მაჟორიტარების მას აძლევს იმის საშუალებას, როგორც ცალკე პოლიტიკური ჯგუფი ისე გაჩნდეს. მეცი იდეოლოგიური მხედველობით თუ რა ვიცი ესე სამხედველობითი არჩევანის და მიუხედავად ესე თქვენ ხედავთ ხშირად რომ რაღაცა გუნდი გადავარდება ხან ერთ მხარეს ხან მეორე მხარეს და ეს პრინციპში რაღაც პოლიტიკური იდეით როგორ ვთქვათ ჩამოყალიბებულ ჯგუფს უმთავრეს შემთხვევაში არ წარმოადგენს. კი შეიძლება ცალკეულ შემთხვევაში ჩვენ გქონდეს ასეთ ვითარება, მაგრამ მთლიანობაში უმთავრეს შემთხვევაში ეს რაღაც უფრო ინტერეს ჯგუფს უფრო ემსგავსება ვიდრე რაღაც პოლიტიკურ წარმომადგენლობას და ამ თვალსაზრისით გეთანხმებით რომ შეიძლება რომ ეს ასე იყოს. აი თუ დავჩად რა მე მინდა იმაზე გავამახვილო მოკლედ თუ შეიძლება რომ თუ ჩატარდება 2024 წელს ესე იგი მაჟორიტარული საარჩევნო სისტემა ეს მასში გამოდის თუ ასე ჩატარდება საქართველოს ორპარტიული სისტემა უნდა გაჩნდეს. ეს ასეთი კანონია ესე იგი სადაც მაჟორიტარული სისტემა იქნება ორპარტიული სისტემა. კი ბატონო. და ამავე დროს დიდ ბრიტანეთი ერთი გამონაკლისს შემთხვევაში კონსტიტუციური მონარქია თუ ამერიკა ამ შემთხვევაში კლასიკური საპრეზიდენტო რესპუბლიკა და მაჟორიტარული სისტემა და საფრანგეთი ნახევრად საპრეზიდენტო რესპუბლიკა და მაჟორიტარული სისტემა და ჩვენ ვიქნებით წმინდა საპარლამენტო რესპუბლიკა მაჟორიტარული სისტემით ეს თქვათ ესე იგი თქვათ არებს სიტუაციას ალბათ უფრო და ნუ იმედია რომ ეს ასე არ იქნება. დიდი მადლობა ზვიად რომ იყავით ჩვენი სტუმარი, ჩვენთან ერთად იყო ზვიად აბაშიძე პოლიტოლოგი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. ჩვენ კი დაგვრჩა ერთი მცირე ბლოგი კვირის ფრაზა. დღეს კვირის ფრაზა შევარჩიეთ ზურაბ ჯაფარიძის გამონათქონ წინა უბრალოდ ის ვრცელი ფრაზაა მე ვეცდები გარკვეულ თვალსაზრისით შევამცირო. ეს ეხებოდა ნაციონალური მოძრაობიდან გარკვეული გარანტიების მიღებას მომავალი არჩევნების შემდეგ ასე ჟღერს ეს საკითხი. ამიტომ ჩემი აზრით მნიშვნელოვანია რომ დაიდოს წინასწარ საგარანტიო მექანიზმი, რომელსაც დავიჯერებ მე, დაიჯერებს ყველა, დაიჯერებს სხვა ოპოზიციური პარტიებიც, რომლებიც აქ არიან, რომ თოფიანი ხალხი მათ ხელში არ იქნება და ასე შემდეგ ეს გრძელდება. საბოლოო ჯამში საუბარია იმაზე, რომ დღეს ის ოპოზიციური ჯგუფები, რომლებიც შეიკრიბებიან თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ლეიბორისტული პარტიის ოფისში და მსჯელობენ გარკვეული თვალსაზრისით წინააღმდეგობაზე ხელისუფლების მიმართ ან ხელისუფლების იძულებაზე შეცვალოს საკანონმდებლო საარჩევნო სისტემა, საუბრობენ უკვე დაიწყეს საუბარი იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელში არ უნდა აღმოჩნდეს ძალოვანი სტრუქტურების ბერკეტები, ასე ვთქვათ, ხო, ძალოვანი ბერკეტები, ხო? მეგობრებო, თავისთავად ცხადია, რომ რაღაცა ეს განცხადება ჩემთვის უკვე აჩენს იმას, რომ გაჩნდა იმ ოპოზიციურ გაერთიანებაში, იმ რაღაც ბლოკში დისკომფორტი ნაციონალური მოძრაობის არსებობისგან გამომდინარე. ერთი ეს საკითხია და მეორე არის თავისთავადი აღიარება იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა არის ლოკომოტივი ამ ოპოზიციური მოძრაობის, ასე ვთქვათ, საპროტესტო მოძრაობის და შესაბამისად საჭიროა საზოგადოების თვალში მოხდეს გარკვეული დისტანცირება ნაციონალური მოძრაობის წარსულთან და მეორეს მხრივ გარკვეული საკუთარი ადგილის პოვნის მცდელობა, თქვათ, იმ შემდგომ პარლამენტში თუ პოლიტიკურ პროცესში, რომლის ალტერნატიული მოდელის ლოკომოტივიც არის ნაციონალური მოძრაობა პირობითად. ხო, ასე წარმოვიდგინოთ, ხო? ანუ რეალურად გარკვეულმა ჯგუფებმა, პოლიტიკურმა ჯგუფებმა ნაციონალური მოძრაობის
უპირატესობა ცალსახად აღიარეს ამ განცხადებით, იმიტომ რომ ამ განცხადებას სხვა პოლიტიკური ჯგუფებიც გარკვეული თვალსაზრისით დაეთანხმნენ და ეს იყო საინტერესო თავისთავად ამ განცხადების ნაწილში. ხო, მაგრამ მე მგონია რომ შეთავაზება და ეთუდეს იდეაც არ არის რეალისტური, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის სურვილი რომ დაბრუნდეს ხელისუფლებაში არის დაკავშირებული მის ნოსტალგიასთან, იმ რეჟიმის მიმართ, რაც ჰქონდა და ის რეჟიმი იმ ნოსტალგიასთან, იმ მეთოდების და იმ პრაქტიკების მიმართ, რაც იყო, ამიტომ ეს წარმოუდგენელი რაღაცა თვითონ ნაციონალური მოძრაობა ძალოვანი სტრუქტურების გარეშე, მგონია რომ ეს არის დიქტატურა დიქტატორის გარეშე. ანუ ეგ წარმოუდგენელი ერთმანეთთან შეუთავსებელი რაღაცა, იმიტომ მათ აქვს წარმოუდგენელი სწრაფვა, ასე ვთქვათ. აი რომ ნოსტალგია ასულისადმი რაღაცა. სხვათა შორის ეგ აღნიშნა ნინო ბურჯანაძემ, რომელმაც თქვა, რომ რატომ თუ ნაციონალური მოძრაობა გაიმარჯვებს და წარმატებას მიაღწევს, რატომ უნდა დაგთანხმდეს რაიმე ტიპის გარანტიაზე, საერთოდ გაუგებარია პოლიტიკური კონტექსტიდან გამომდინარე, პოლიტიკური შინაარსიდან გამომდინარე. წარმატებულმა პარტიამ რატომ უნდა წარსულის მეხსიერება დათმოს რამე. ხო და თან მაღაზიაც თელის მეხსიერება მაღაზია აგებულია ძალოვან სტრუქტურაზე და ნაციონალების შექმნილი რაღაც ამ პრაქტიკაზე, ასე ვთქვათ, ხო, ეგ წარმოუდგენელი, ეს უბრალოდ ახლა ჩემი აზრით, ასე ვთქვათ, ეს ინიციატივა არის უბრალოდ რაღაცა ასე ვთქვათ, სტელობა იმიჯური საკითხი იყო, თავისთავად საზოგადოების ნაწილთან გაგზავნილი, რომელსაც დისკომფორტი აქვს ნაციონალური მოძრაობის ლოკომოტივიდან გამომდინარე, ხო? მე სანდრო რამდენიც იკითხოს დამაბოლოებლად, ასე რომ ვთქვათ, რა. დღევანდელ არსებულ რეალობაში კი არა, ზოგადად პოლიტიკურ რეალობაში ამდენად შეიძლება აი ამ წინასწარმა გარანტირებულმა ქმედებმა, მანიფესტმა, რა შეიძლება იყოს გარანტი, არ გულისხმობ მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობასთან, ზოგადად გულისხმობ პოლიტიკურ რეალობაში, რა შეიძლება იყოს გარანტი იმისა, რომ რომელიღაც პოლიტიკური ჯგუფი ხელისუფლებაში მოშლის შემდეგ რაღაცას არ ჩაიტენს. თულად წარმომიდგენია ეგეთი გარანტიის დადება, გარდა იმისა, რომ უბრალოდ პოლიტიკური სისტემა ისეთი განვითარებული იყოს, რომ არ მისცეს საშუალება რომელიმე პარტიას თუ რაღაცა ჯგუფს განახორციელოს დანაშაულებრივი ქმედება ან გადააჭარბოს თავის ძალაუფლებას, ხო? ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც, ამ შემთხვევაში დავეთანხმო ნინო ბურჯანაძეს, რომ ცოტა არალოგიკურია, ხა თუ სიტყვაზე იღებს ეს პარტია ხმათა უმრავლესობას, რატომ უნდა თქვას უარი მართლაც მათთვის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტულ არა მხოლოდ მათთვის, ნებისმიერი პოლიტიკური ჯგუფისთვის საკვანძო სივრცეზე, ხო? ხელისუფლება არის, ანუ გამარჯვებული ხელისუფლება, უმრავლესობით მოსული ხელისუფლება არის ერთადერთი ლეგიტიმური ძალაუფლების მქონე ინსტიტუცია სახელმწიფოში. საკუთარი ინიციატივით რატომ უნდა დათმოს ეს ყველაფერი? პლუს ერთი მინდა აღვნიშნო ჩემგან, რომ გარდა იმისა, რომ თქვა ძალოვან სამინისტროების უარის თქმა სურთ, რომ ესე იგი აიძულონ, რომ თქვან უარი, ხო? ჩემთვის მაგალითად როგორც გამბოშთა ალბათ დღევანდელი გადაცემიდან პროპორციული სისტემის ხარდაჭერისთვის, ხო? როგორც იქ მდგომთა უმრავლესობისთვის, ხო? ეს დისკომფორტი არანაირად არ შემცირებულა, ეხლა რომ თუ გირჩი და სხვა პარტიები შეეცდებიან, რომ შეალამაზონ ნაციონალური მოძრაობა მომავალი არჩევნებისთვის, რომ კარგი, აი არ იქნება ძალოვანი სამინისტროები. ანუ ეს დისკომფორტი არც ერთი წამით არ შემცირებულა, იმიტომ რომ არ მგონია, რომ სხვა მიმართულებებზე, ანუ ჯანდაცვა იქნება თუ განათლება, ის პოლიტიკა ნორმალური იყოს, ან მისაღები იყოს საზოგადოების უმრავლესობისთვის, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის, ამ შემთხვევაში ვიდრე თქვა ძალოვანი სტრუქტურების ქონა. კარგით, მეგობრებო, მე მგონი დავასრულოთ დღევანდელი გადაცემა, საკმაოდ რთული კვირების შემდეგ და დღევანდელი გადაცემაც არ იყო ესეთი ვთქვათ, საკმაოდ რთულ საკითხს ეხებოდა, ასე ვთქვათ და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და მშვიდობიან დღეებს გისურვებთ მომავალშიც. კარგად ბრძანდებოდეთ, შევხვდებით ერთმანეთს მომავალ სამშაბათს 22 საათსა და 30 წუთზე თავისუფალ ხედვაში.